ფორმების რაღაც მაგალითები, ანუ იდეაში ფორმების თან მუშაობა როგორ ხდება PHP-დან. ვინც არ იყავით, ძალიან მნიშვნელოვანი ლექცია იგი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცაში დაგჭირდებათ ფორმის გამოყენება და გირჩევთ, რომ ნახოთ წინა ლექციის ჩანაწერი და დავალებასაც თუ გააკეთებთ, ვაფშე მაგარი იქნება. დღეს, ესე იგი, როგორ გითხარით, ნახავთ ფაილებთან მუშაობას, როგორ ხდება PHP-ზე ფაილები, PHP-დან ფაილებთან მუშაობა, ანუ ფაილებთან მუშაობაში რა იგულისხმება: ინფორმაციის წაკითხვა, ჩაწერა და ხო, ამ პრინციპში ეს ორი ოპერაცია: ფაილის შექმნა, თვითონ ფაილის შექმნა, დირექტორიის შექმნა, სადაც ნახავთ, ანუ PHP-დან როგორც წესი მაგით რაღაცა ინდამიც ხშირად აქტივდება ხოლმე. და იდეაში ძალიან მარტივიც არის. ხო, იდეაში, ნუ რავი, ორნაირად ორი მიდგომა შეიძლება გამოვიყენოთ ფაილებთან მუშაობის დროს. ერთი, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას მარტივი მეთოდი არის, არა, თავის მინუსები აქვს. მეორე ცოტა უფრო რთული არის, უფრო მეტი ფუნქციის ცოტა დაგჭირდება, ოღონდ უფრო მეტ შესაძლებლობებს გაძლევს და მეტი კონტროლი გვაქვს, ასე ვთქვათ, იმ მოქმედებებზე, რასაც შევასრულებთ. დავიწყოთ ხოდი მილანილა. რა გითხარით? ხო, მოდი აქ ხა ერთ ტექსტურ ფაილს გავაკეთებ, რომელზეც მე ვიმუშავებ ხოლმე, ან ინფორმაციას ჩავწერთ, წავშლით და შემდეგ დავაკეთოთ geolab.txt. ну, რა თქმა უნდა, არ არის სავალდებულო, რომ ტექსტური ან txt-ზე გაფართოებით იყოს ფაილი ნებისმიერ ტიპის ფაილზე, რასაც ახლა ამ ფაილის მაგალითზე ვნახავთ, ნებისმიერ ტიპის ფაილზე შეიძლება იგივე ვქნა, თუნდაც ის თვითონ ისე PHP ფაილ PHP ფაილზე, ან დავშოთ JavaScript-დან CSS-ზე, მოკლედ ნებისმიერ ფაილზე, იდეაში PHP ფაილი ჩაუვლებელი ტექსტური ფაილია, როგორც გითხარით, უბრალოდ გაფართოება აქვს წერტილი PHP, ვებს არაფერს ვის ამ კუთხით. ну, რაღაც კონტენტი ჩავწეროთ, კონტენტი სერიელი რო არ იყოს, ან ну, ისე PHP-ით ჩავწეროთ, მარტივი გზა, როგორც გითხარით, არის ესეთი, რომ გვჭირდება სულ ორი ფუნქციის ცოდნა იმისათვის, რომ ფაილში ჩავწეროთ და ფაილიდან წავიკითხოთ, ანუ რაც უკვე ჩაწერილი არის. ამისათვის გვჭირდება მხოლოდ ორი ფუნქციის ცოდნა, ეს არის file.put contents, რომელსაც გადაეცემა, ესე იგი, ფაილის სახელი, სად უნდა რომ ჩავწეროთ, ანუ ფაილის მისამართი, ასე რომ ვთქვათ, ზუსტი ტერმინი რომ გამოვიყენოთ. ამ შემთხვევაში თუ დავუშვათ ეს PHP ფაილი, საიდანაც ეს მოქმედება სრულდება და თვითონ ის ფაილი, რადგან მოქმედებთ, ერთი და იგივე დონეზე არის, ანუ ერთი და იგივე სახელალეში არის, როგორც ახლა გვაქვს გაკეთებული, პირდაპირ ფაილის სახელით შეგვიძლია რომ დავწეროთ geolab. ესეთნაირად, ხო? და მეორე პარამეტრი არის დავუშვათ ის data, რომელიც ჩაწერა ძგინა ფაილში. მაგალითად ამ კოდს თუ გამოვიძახებთ, იდეაში აი ამ ფაილში ჩაიწერება ეს კონტენტი. მოდი ნახოთ. ну, შედეგს არაფერს არ დააბრუნებს, რა თქმა უნდა, აქედან არაფერს არ გვეჭდავთ. და აი ამ ტექსტურ ფაილში რაღაცა გაჩნდა ის ტექსტი, ხო, რაც ჩვენ გადავეცით მეორე პარამეტრად, აი ამ ფუნქციას. და მოდი ბარემ მეორე ფუნქციასაც განახებთ, რომელიც საკითხისთვის გამოიყენება. დასაკითხად ვიყენებთ ფაილ get contents. ეს პატარა ფუნქცია და ამ ფუნქციას გადაეცემა მხოლოდ ფაილის სახელი, რომლის კონტენტის საკითხოც გვინდა. ამას მე დავაკომენტარებ.
და ეს უკვე ეკრანზე რა შედეგი გამოვიდეს, უნდა დაუბეჭდოთ ხო ისე აზრიანად, უბრალოდ გამოიძახებს და თავისთვის შეინახოს. ანუ ეს ინფორმაცია მოდის უკვე იმ ტექსტურ ფაილით, მიკრო რაღაც ხელით შევცვალოთ და დავარეფროშოთ, ესეც განახლდება. კი ბატონო, მოდი ჯერ მაშინ აი ამ ფუნქციის პარამეტრებზე ვთქვათ, ერთი ორი სიტყვა. როგორ გადაეცემა აი ეს მისამართი ფაილის და რა ვარიანტები შეიძლება აქ იყოს. აქ ჩვენ შეიძლება გადავცეთ ასე ვთქვათ აბსოლუტური მისამართი ან relative ფასი, ან რელაციური ქართულად როგორ იქნება, ვიცი. აქედან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, ესე იგი რა მიმართებაში არის ეს ორი ფაილი ერთმანეთთან. ანუ როგორც გითხარით, თუ ორი ერთ დირექტორიაში არის, შეგვიძლია პირდაპირ ესეთი ან ფაილი სახელი წოწეროთ, ან ეს იგივეა, რაც აი ესეთ რაღაც რო ვიხმაროთ. ერთ წერტილს და ორ წერტილს სპეციალური ასე ვთქვათ დანიშნულება გააჩნია, როცა მისამართს გადავცემთ. ამ შემთხვევაში ერთი წერტილი ნიშნავს იმავე დირექტორიას, იმავე საქაღალდეს, სადაც ეს თვითონ ეს ფაილი არის. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ ხა geolab 05-ში, ხო? აი აქ მარცხენა მხარეს არის ჩვენს პროცესორთ, ხო, აი აქ. ეს არის ფაილის სახელი, ფოლდერის სახელი, სადაც ეს ყველაფერი არის. ეს ყველაფერი არის ჩაყრილი. და წერტილი ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ ეს ფაილიც არის იმავე დირექტორიაში, სადაც აი ეს ფაილი, სადაც ეს კოდი წერია. მაგალითად, ჩვენ თუ გვინდა, რომ ერთი ფაილით, ერთი საქაღალდით ზემოთ წავიკითხოთ, აი მაგალითად, ეს 03PHP ხა რო იყოს, დავუშვათ რაღაც სხვა საქაღალდის შიგნით, მაგალითად, დროებით აი აქ შევიტანო slider folder-ის შიგნით, ხო? ამ შემთხვევაში ეს მისამართი უკვე არასწორი იქნება, იმიტომ რომ 03PHP-ის დონეზე, ანუ იმავე საქაღალდეში, სადაც 03PHP-ა, ესეთი ფაილი უკვე აღარ არის, ანუ ეს კოდი შეგვიძლია აი ამ ფაილს მაგალითად ნახოთ. ხო, აი ეს კოდი უკვე შეცდომას დააბრუნებს, იმიტომ რომ ესეთი ფაილი გვეუბნება რომ სერვერზე ვერ იყო. ამისათვის ესე იგი უკვე შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, გამოვიყენოთ, დავუშვათ ორი წერტილი. ორი წერტილი ნიშნავს, რომ უნდა გადავინაცვლოთ მიმდინარე საქაღალდიდან ერთი დონი ზემოთ. ანუ აი ამ დონიდან აი slider folder-ის დონიდან ერთი დონი ზემოთ, ანუ geolab 05 folder-ში. ამის მერე უკვე იპოვის აი ამ ფაილს, იმიტომ რომ geolab 05 folder-ში უკვე არის ეგეთი ფაილი. slider-იდან უნდა გამომეძახები მართალია. თვითონ იმ ფაილის მისამართი იყო არასწორი PHP-ს, ხო? ეს მუშაობს და ის ძველი ვერსია რომ ნახოთ, ძველი ვერსია არ მუშაობს. ხო, ეს ცეცონ და ეგონა. ეს არის როგორც გითხარით მარტივი მეთოდი, იმიტომ რომ ორი ფუნქცია გვჭირდება მხოლოდ, მაგრამ მინუსი ამ ფუნქციას აქვს ის, რომ მაგალითად წაკითხვის შემთხვევაში კლიანი კონტენტი, რაც რისგანაც ეს ფაილი შედგება, ამ კონტენტის წაკითხვა ხდება ერთვაშოთ, ანუ თუ რამდენიმე მეგაბაიტისგან შედგება, ან თუნდაც გიგაბაიტისგან, ამ შემთხვევაში შეიძლება პრობლემები შეგექმნას, ან საერთოდ ვერ შეძლოს PHP ეს ფაილის წაკითხვა, იმიტომ რომ ამ ინფორმაციას PHP იკავებს ოპერატიულ მეხსიერებაში, მანამ სანამ PHP ასე ვთქვათ დაასრულებს მუშაობას, ეს ინფორმაცია ასე ვთქვათ ჩერდება დროებით ოპერატიულ მეხსიერებაში და ძალიან დიდი ზომის ფაილებს თუ ბევრჯერ წაიკითხავს, ან დაუშვათ ბევრი მომხმარებელი გახსნის ერთდროულად იმ კოდს, სადაც ამ ფაილის წაკითხვა ხდება, შეიძლება მეხსიერება გადაიხსნას და საერთოდ ასე ვთქვათ დაიკრაშოს აპლიკაცია. ან პატარა ფაილების დროს და ისეთ შემთხვევაში, როცა დაუშვათ ძალიან დიდი ტრაფიკი არ არის და ბევრი მომხმარებელი არ შემოდის საიტზე, შეიძლება ამ მეთოდის გამოყენება. მაგრამ თუ ვიცით, რომ დაუშვათ რამდენიმე მეგაბაიტი ან გიგაბაიტი იქნება ფაილის ზომა, ჯობია სხვა მიდგომა გამოიყენოთ. ხო, აი ამ ფუნქციით, ესე იგი, მხოლოდ ასე ვთქვათ ლოკალურ
სერვერზე განთავსებული ფაილების კონტენტის საკითხვით არ ამოიწურება, მოკლედ ამ ფუნქციის შესაძლებლობები. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი გარე რესურსის კონტენტი წამოვიღოთ, მაგალითად რაღაც ლინკი გადავცეთ და ის ლინკი რა შედეგსაც აბრუნებს, მთლიანად ესე ასე ვთქვათ, იმ შედეგს დაბეჭდავს აი ეს ფუნქცია. ან მაგალითად აი დავდგეთ და ამოვიძახოთ სიტყვაზე ჯეულაბის საიტი. ანუ აი ამ საიტის უკან როგორც იცით რაღაც ჩვეულებრივი ტექსტური ინფორმაცია, აი მაგალითად ამ გვერდის სორსი რომ ნახოთ, რაღაც ტექსტური ინფორმაცია, რომელსაც საიტი მე ვიზუალურად ხატავს, ხო ასე ვთქვი. პირდაპირ ეს ლინკი რო გადავცეთ პარალელ კონტენტ ფუნქციას, იმუშავებს ჩვეულებრივად, ანუ აი ამ ლინკიდან წარმოიდგენს მთლიან კონტენტს და დაბეჭდავს. ანუ ეხა იდეაში აქ რო შევიდე მე, იგივე რაღაცა ვიზუალურად იგივე საიტი უნდა დაიხატოს. ხო, ნუ რაღაც სტაილ და JavaScript-ის ფაილები არ მოაქვს. ხო, ეს ის განგრევული ჩანს. ნუ მაგის გამოსწორება შეიძლება, მაგრამ ჩვენი მიზანია ეგ არ არის. ანუ აი რესურსი ნახოთ, ეს იგივე RTH-ში იგივე რესურსი იქნება ზუსტად, რაც არის აი ამ შემთხვევაში. ანუ ამ იმის ჩვენება მინდა ამიტომ ესე იგი არ არის აუცილებელი ეს რესურსი, რისი კონტენტის საკითხასაც ვცდილობთ, მაინდამაინც ჩვენ სერვერზე იყოს და გარე რესურსის წარმოება შეგვიძლია ესეთ ვარიანტში. მაგალითად თუ რაღაცა API არის, საიდანაც ინფორმაცია მოგვაქვს, ანუ რაღაც ინფორმაციის მომწოდებელი გარე სერვისი არის და გვჭირდება მარტივი გამოსავალი, რომ უცხოდ წამოიღოთ ამ API-დან ინფორმაცია, შეგვიძლია ეს ფუნქცია გამოვიყენოთ. ეს ფუნქცია ჩვეულებრივად აბრუნებს რაღაც შედეგს, ან შეგვიძლია რა თქმა უნდა ცვლაც გაუტოლოთ. ანუ აი ამ ცვლაში იქნება რაღაცა სტრინგი, ხო? ანუ რასაც ეს ფუნქცია დააბრუნებს და ნებისმიერი ანუ ამ ბაზაში ჩავწეროთ, ან დავამუშავოთ და ისე გამოვიტანოთ ეკრანზე, მოკლედ ჩვენ გემოზე რაღაც მინდა უგზავნოთ მე ამ ინფორმაციას. ხო, მეორე ვარიანტი ესე იგი აი ეს რო გითხარით, რომ ერთ ბაშად არ გავხსნათ ფაილი და ნაწილ-ნაწილ წავიკითხოთ ინფორმაცია. ამ ვარიანტისთვის გვჭირდება უკვე რამდენიმე სხვა ფუნქციის გამოყენება. ზოგადი სქემა ამ შემთხვევაში არის ესეთი, რომ ხსნით ფაილს, ანუ ჯერ უნდა გამოიძახოთ ფუნქცია, რომელიც გახსნის ფაილს, ასე ვთქვათ, სამუშაოდ და შემდეგ აი ამ გახსნილ ფაილზე სხვადასხვა მოქმედებები ჩავატაროთ. მაგალითად, წავიკითხოთ მხოლოდ ერთი ხაზი ამ ფაილის, ან წავიკითხოთ რაღაც რაოდენობის ბაიტი. დაუშვათ 100 კილობაიტი წავიკითხოთ მხოლოდ ფაილიდან. და შემდეგ ანუ ამ მოქმედებების დასრულების შემდეგ, როცა ინფორმაციას წავიკითხავთ ან ჩავწერთ, უნდა დავხუროთ ეს ფაილი. ანუ სამ ნაწილად შეგვიძლია დავყოთ რა: გახსნა, შემდეგ რაღაც მოქმედებები, რაც გვჭირდება, წაკითხვა, ჩაწერა და ასე შემდეგ და ბოლოს დახურვა. იდეაში ამ შემთხვევაში ფაილის გახსნა ხდება fopen ფუნქციით. f it იწება ყველა ესეთი მეთოდი, რაც ფაილთან სამუშაოდ გამოიყენება, ფაილის საპატივცემოდ ალბათ. ამ fopen ფუნქციას გადაეცემა ისე ფაილის მისამართი და გადაეცემა მეორე პარამეტრი, რა რეჟიმში გვინდა ფაილის გახსნა. ეს რეჟიმები რა არის და რა ვარიანტებია, მაგასაც გეტყვით ახლა. ეს ფუნქცია აბრუნებს რესურს ტიპის ცვლადს. წინა პირველ ლექციაზე მე გითხარით, რომ არსებობს ერთი ესეთი ტიპის ცვლადი, რესურს ტიპის ცვლადი, რომელიც მაგალითად იქმნება მაშინ, როცა მონაცემთა ბაზას უკავშირდებით, თქო, ეგეთი რაღაც გითხარით. ერთ-ერთი რესურს ტიპის გამოყენების მაგალითი არის ასევე აი ეს ფუნქცია, ანუ როდესაც ფაილს ხსნით, ამ ეს ფუნქცია აბრუნებს რაღაცა რესურს ტიპის დატას, რომელსაც ვინახავთ ცვლადში, ხო, აი ამ ფუნქციას გაუტოლებთ რაღაც ცვლადს და შემდეგ აი ამის შვილობილ ფუნქციებს როცა გამოვიძახებთ, იმ ფუნქციას უნდა ერთ-ერთ პარამეტრად აუცილებლად უნდა გადავცეთ ეს რესურს ტიპის ცვლადი პარამეტრად, რომ ესე იგი ამით ვეუბნებით იმ ფუნქციას, რომ ჩვენ გვინდა აი ამ ფაილთან მუშაობა, იმიტომ რომ ერთდროულად ჩვენ შეიძლება ბევრი ფაილი გავხსნათ. და კონკრეტულად რომელი ფაილიდან გვინდა ინფორმაციის წაკითხვა ან ინფორმაციის ჩაწერა, ამით ვაზუსტებთ, ასე ვთქვით. მოდი ნახოთ ახლა მარტივი მაგალითი. Ну, შევქნათ რაღაცა F ცვლადი,
ან დავშტარ მაგალითში handle საქმეს დავაკოთ handle. ვიძახებთ fopen ფუნქციას. fopen ფუნქციას გადაეცემა ფაილის მისამართი. შემთხვევაში ეს იქნება geolab. ან მისამართის ლოგიკა, ანუ ეს ნავიგაციის თემები ზუსტად იგივეა, რაც file get content-ის შემთხვევაში იყო. geolab text გვინდა და მეორე პარამეტრად გადაეცემა string ტიპის ცვლადი, უფრო სწორად string ტიპის data და ეს ცვლადი არის რეჟიმი ან mode-ი, რა რეჟიმში მინდა ეს ფაილი გაიხსნას. არსებობს რამდენიმე რეჟიმი და ესე იგი რას ნიშნავს ეს, ანუ იდეაში შეგვიძლია ფაილი გავხსნათ მხოლოდ წაკითხვის რეჟიმში, ანუ მხოლოდ იმ ფუნქციების გამოძახება შეგვეძლება შემდეგ ამ რესურს ტიპის ცვლადით, რომელიც წაკითხვით შემოიფარგლება. მხოლოდ შეგვიძლია გავხსნათ ჩაწერის რეჟიმში, ანუ მხოლოდ ჩაწერა შეგვეძლება ფაილში. შეგვიძლია გავხსნათ ორი ერთდროულად ორივე რეჟიმში, ანუ ჩაწერა შეგვეძლება ფაილში და წაშლა შეგვეძლება. ხო, აი მაგალითად R-ს თუ გადავცემთ, უბრალოდ პატარა R-ი უნდა დავწეროთ, მეტი არაფერი. ამ შემთხვევაში შეგვეძლება მხოლოდ წაკითხვის რეჟიმში გახსნა. ამ შემთხვევაში, ხო, ესე იგი ორი მომენტია, უფრო სწორად სამი მომენტია, რასაც ეს მოუდები არეგულირებს. ანუ თუ ფაილი არ არსებობს, როგორ უნდა მოიქცეს ეს fopen ფუნქცია, ანუ ორი ვარიანტია, რომ ან დააბრუნოს შეცდომა, ან ჩუმად ადგეს და ეს ფაილი ჯერ შექმნას და მერე დაიწყოს ჩაწერა ან წაკითხვა. აი ამ მოუდებით შეიძლება მაგის დარეგულირება. ხო, ის მეორე ვარიანტი, მეორე მომენტი არის, რომ ესე იგი რა რეჟიმში უნდა გახსნას, ანუ წაკითხვა შეგვეძლება ჩაწერა თუ ორივე. და მესამე მომენტი, რაც უნდა ვიცოდეთ, რომ რასაც ეს პარამეტრი არეგულირებს, რომ პოინტერი რა ადგილას დაждდება ფაილის გახსნის შემდეგ. ან პოინტერი არის იგივე დაახლოებით რაც კურსორი. ან მაგალითად, როცა გავხსნით ჩაწერის რეჟიმში ფაილს და გამოვიძახეთ ფუნქციას, რომელიც წერს ფაილში რაღაცას, ეს data ბოლოდან ბოლოში უნდა მიეწეროს ამ ფაილს, მაგალითად აქ უნდა ჩაემატოს, თუ დავუშვათ სულ თავში უნდა ჩაემატოს, აი აქ. თო შეიძლება გვინდოდეს წინ დამატება, შეიძლება გვინდოდეს ბოლოში დამატება. ანუ აი იგივე რაღაცა წარმოიდგინეთ, მაგალითად editors რო ხსნით და ეს კურსორი სადიც იმცირებს რა, ბოლოში იმცირებს თუ თავში იმცირებს. მაგის დარეგულირებაც შეიძლება ხოლმე და ამის საშუალებას გვაძლევს ეს მოუტი, ასე ვთქვათ. აი აქ არის ყველა შესაძლო ვარიანტი ჩამოწერილი. უფრო უკეთესი ცხრილიც უნდა იყოს, მე მგონი სადაც კარგად არის ახსნილი აქ რაღაც ტექსტურად წერია. უცბად თუ იპოვე იმის მიხედვით განახებთ. ძინა შემთხვევას სადღაცას ძალიან კარგად იყო ერთმანეთის გვერდიგვერდ დაალაგებული და შემინახა. კაი. აი, ნუ ის ამ შეხვდება. ხო, მოკლედ R-ი ნიშნავს, რომ მხოლოდ წაკითხვის რეჟიმში შეგვეძლება ფაილის გახსნა. R+-ი ნიშნავს, რომ წაკითხვის რეჟიმში შეგვეძლება გახსნა და ჩაწერის რეჟიმშიც და პოინტერი ამ შემთხვევაში, ანუ კურსორი ჩაჯდება ფაილის თავში. ანუ R+-ით თუ გავხსნით და ჩავწერთ რაღაცა ინფორმაციას, ჩახდება სულ ფაილის თავში. ხო, და მეოთხე მომენტი არის კიდე, რაც წეგან გეუბნებოდით, რომ უკვე არსებულ დატას რა მოსდის,
როცა ფაილს გავხსნით, ანუ შეიძლება Windows-ის რაღაც არა, როცა ჩავწერთ ფაილში რაღაცას არსებული კონტენტი მთლიანად წაიშალოს. ანუ ძველი დატა შეიძლება აღარ გვჭირდებოდეს და მარტო ის Windows-ის რასაც ჩავწერთ. ანუ ეგ ოთხი მომენტია რა, რასაც ეს პარამეტრები არეგულირებს. W მოუდით როცა გავხსნით, ეს ნიშნავს რომ ხსნით მხოლოდ ჩაწერის რეჟიმში. ხო, ხსნით მხოლოდ ჩაწერის რეჟიმში. პოინტერი ამ შემთხვევაშიც იქნება ფაილის თავში და ამ შემთხვევაში ფაილის კონტენტი, არსებული კონტენტი წაიშლება. და ფაილი თუ არ არსებობს, ამ ფაილს შექმნის ავტომატურად ეს fopen ფუნქციის გამოძახება. ეს იდეაში ყველაზე ხშირად ალბათ უფრო დაგჭირდება ეს R+ რომელიც ორივე რეჟიმში ხსნის, W რომელიც მხოლოდ ჩაწერის რეჟიმში ხსნის, A რეჟიმი რომელიც მხოლოდ ჩაწერის რეჟიმში ხსნის და ბოლოში ამატებს ჩაწერის შედეგს, ასე ვთქვათ, იმ დატას, რასაც ჩავწერთ. ნუ დანარჩენი მოდებიც ნელა ნახოთ მე. მაგალითად გამოყოფა როგორ ხდება? ძიმე თუ სტანდარტულად არანაირად არ ხდება, პირდაპირ გვერდზე მიეწევება, ასე ვთქვათ, არანაირი სიმბოლო ავტომატურად გამო. ტექსტი თუ მეორე ტექსტს მიმოწყობა? კი, კი, გვერდი გვერდ ზუსტად ერთმანეთის მიყოლებით დაჯდება. თუ რა დავუშვათ გვინდა რომ ყოველი ტექსტი ახალ ხაზზე დაიწეროს თავისით, მაგალითად ჩვეულებრივ რომ ბოლოში ესეც ახალი ხაზი სპეციალური სიმბოლო ჩაუწეროთ მაგალითად, მაგას განახეთ. აი მაგალითად გავხსნათ ახლა ეს ფაილი, მოდი ჩაწერის რეჟიმში, აი W+-ით. W+-ით გავხსნათ და რამდენიმე ხაზი დავამატოთ. ჩაწერა ხდება F puts, ასეთი ფუნქცია უნდა იყოს. ან f right, ხო, ორივე ერთე იოს აკეთებს, ერთმანეთის ალიასებია, ასე რომ ვთქვათ. f right-ს გადაეცემა აი ეს handle flag-ი, რაც ჩვენ შევქმნით, ანუ აი ეს გადაეცემა პირველ პარამეტრად და მეორე პარამეტრად string-ი, რის ჩაწერაც გვინდა. ანუ ესეთ რაღაცა იქნება, ვიძახებთ f right-ს. გადავცემთ აი ამ handle flag-ს და გადავცემთ რაღაცა ბავშვებს line-ს. ჩვეულებრივი string-ი იქნება, რომელიც უნდა მიეწეროს აი ამ ფაილს ბოლოში. იმიტომ რომ ხსნით W+-ით. და ბოლოს გვინდა აუცილებლად დახურვა, იმიტომ რომ იდეაში თუ ხელით არ დავხურავთ PHP, როცა მუშაობას დაასრულებს, ეს ფაილი მაინც დაიხურება, მაგრამ რაც უფრო ადრე დავხურავთ, ზოგადად ეგ კარგი პრაქტიკაა, იმიტომ რომ მე შეიძლება რაღაც პრობლემები შეიქმნას ისეთი, რომ დავუშვათ ზედმეტად ვიყენებდეთ რაღაც რესურსებს, ხო? რაღაც დროის განმავლობაში მაინც რჩება ეს გახსნილი. და ისე ძალიან დიდი ბევრი რაოდენობის მომხმარებელი თუ შემოვა საიტზე და ხშირად გამოიძახებენ ამ კოდს, შეიძლება მეხსიერების პრობლემები შეიქმნას. ანუ რაც უფრო მალე დავხურავთ, როცა აღარ გვჭირდება მოკლედ ეს ფაილი, კარგი პრაქტიკა, ვირებული პრაქტიკა, რომ უნდა დაიხუროს. დახურა ხდება f close მეთოდი ფუნქციით და ამასაც გადაეცემა მხოლოდ ეს handle flag. ამ handle flag-ს, ანუ აი resource type-ის flag-ს აქეთ იგით რატო დავატარებთ, მიხვდით ხო? ანუ იდეაში აქ მე შემიძლია ერთდროულად რამდენიმე ფაილი გავხსნა სამუშაოდ რა, დავუშვათ აქ job 2 მქონდეს, handle 2. და აქედან ეხა აი ამ ორი ფაილის გახსნის მერე მხოლოდ ესე რო ვიძახებდე f write-ს, ხო, ანუ როგორ უნდა მიგდოს რომელ ფაილში მინდა ჩაწერა. ანუ ეს resource type-ის ცვლადი, ანუ შედეგი, რასაც ეს ფუნქცია აბინებს, გამოიყენება იმისთვის, რომ ზუსტად უთხრათ ამ ფუნქციას რომელ ფაილთან მუშაობთ, რომელ ფაილზე გვინდა ჩაწერა ან წაკითხვა.
V პლუსი, ნახოთ დოკუმენტაციაში, იმიტომ რომ მაგის ძებია დამახსოვრება. რთულია V პლუსი, ხო, აი აქ ისეთი რაღაცა უწერია, თუ ფაილი არ არსებობს, შეიძლება შექმნას რა. ანუ პირდაპირ ესე იგი, აი მაგალითად აქ მოდი ეს რაღაცას გამოვიძახებ, geolab, იმავე საფაგალდეში, geolab. ხო, geolab ტექსტი გამოვიძახებ, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვიძახებთ, აქედან ვიძახებთ დავუშვათ მაგ კოდს და ამ ფოლდერში ესეთი ფაილი არ არის. ანუ ამას ჯერ შექმნის აი ამ slider php-შიგნით და შემდეგ ჩაწერს აი ამ ინფორმაციას. ماشي, მოდი line 1 დავაკოთ ჯერ. და ნახოთ ახლა რა მოხდება. აი ეს ფაილი ავტომატურად ესე იგი ამ კოდმა შექმნა. და მე მეორე თრო გამოვიძახოთ იგივე. ხო, ამ შემთხვევაში გადააწერა ზემოდან, იმიტომ რომ აქ ეხა ესეთი რაღაცა იწერება, რომ pointer swaps თავში და ფაილის კონტენტს გასუფთავებს, ანუ truncate ნიშნავს, რომ გასუფთავდება მთლიანად ფაილი, ანუ კონტენტი რაცა იკარგება. თუ გვინდა რომ კონტენტი შენარჩუნდეს, ვიყენებთ a მეთოდს. a მეთოდის შემთხვევაში ამას ხელი წავასუფთავ. a მეთოდის შემთხვევაში აქ ჩვენ შეგვიძლია რამდენჯერ მე გამოვიძახოთ ეს მეთოდი ბარემ ბრაუზერში ვაკეთებო. აქ ახლა ნახავთ რომ ეს ფაილები, ეს ტექსტები ერთმანეთის გვერდიგვერდ იქნება და არა ბავშვთ ხაზებად დალაგებული. ესეთი რაღაცა არის. ანუ ერთმანეთის გვერდიგვერდ დასვას, ანუ სტანდარტულად როგორც გითხარით, არაფერი სიმბოლოთი არ გამოყოფს. უკვე არსებულ დატას და ახალ დატას ხო პირდაპირ გვერდზე ანუ უწევებს. თუ გვინდა რომ დავუშვათ ხაზებზე იყოს, ხაზებად იყოს დალაგებული, ანუ როცა ახალ ხაზს ჩავწერთ, ახალ დატას ჩავწერთ ქვედა ხაზზე გამოჩნდეს, შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. გამოვიყენოთ ახალი ხაზის სიმბოლო. ანუ ახალი ხაზიც იდეაში აი ეს new line რასაც ხო ჩვეულებრივი სიმბოლო არის, ანუ როგორც 3, 4 და ასე შემდეგ რაღაც სიმბოლოებს წერტ. ამ ახალ ხაზსაც სპეციალური თავის სიმბოლო შეესაბამება, უბრალოდ ედიტორებისთვის უხილავია, ასე ვთქვათ, არ ვიზუალურად არაჩენს აი ამ ახალ ხაზს. და ამ ახალი ხაზის სიმბოლო არის ესეთი რაღაცა, ესეთი ჭალები უნდა გამოვიყენოთ. დახრილი ხაზი და n. აი ეს რაღაცას თუ დავწერთ, ამ სიმბოლოს ნაცვლად ედიტორი ასე ვთქვათ ჩასვავს ახალ ხაზს. ხოლო და ორ მაგ ბჭყალში მუშავს, ანუ ესეთი რაღაცა რომ დავწერო ერთ მაგ ბჭყალში. ეს ჩვეულებრივად დახრილი ხაზი და n-ი დაიწერება ამ შემთხვევაში. ანუ ახალი ხაზის დატვირთვა არ ექნება. ეგეთი ასე ვთქვათ განსხვავება არსებობს ერთ ბჭყალსა და ორ ბჭყალს შორის. მოდი ამას გავასუფთავ. და დავაკეთოთ. ამ შემთხვევაში უკვე სხვადასხვა ხაზებზე იქნება და აი დააკვირდით ბოლო ხაზის შემდეგ რაც არის ახალი ხაზი ჩასმული, იმიტომ რომ აი ამის შემდეგაც გამოვიძახეთ დახრილი ხაზი და ესე რომ გამეკეთებინა ამ შემთხვევაში აი ესეთი რაღაცა იქნებოდა, ანუ ამ ფაილის შემდეგ ზედმეტ ცარიელი ხაზი აღარ იქნებოდა. არა ეს რო არ გაგვეკეთებინა, მე მაშინ აქ უნდა ჩაგოსვა დახრილი ხაზი და ხო, იმიტომ რომ შემდეგ გამოძახებაზე ერთი ხაზი აქ მიეწერებოდა და მე დაიწყებოდა ახალი ხაზებიდან შემდეგი რაღაცების გაკეთება.
აი და წაკითხვაც ნახოთ, ახლა მოდი აი ამ f ტიპის ფუნქციებით როგორ ხდება. მაგალითად ნახოთ, ნუ მთლიანი კონტენტის წაკითხვა პრინციპში ნახოთ, მოდი ჯერ ნახოთ ხაზიდან ხაზამდე წაკითხვა როგორ ხდება. მაგისათვის გამოიყენება f gets ფუნქცია. Ну, ესეთი აღწერა gets line from file pointer. ხო, ანუ იღებს ხაზს აი file pointer-ის მიხედვით. ამის გამოყენება ძალიან მარტივია. ერთადერთი რაც სტანდარტულად უნდა გადავცეთ, არის მხოლოდ ეს handle ცვლადი, ხო, pointer-ი იმ ფაილის საიდანაც გვინდა წაკითხვა. და ეს ფაილი მუშაობს ესეთნაირად, რომ აი მაგალითად აქვს უკვე 3 ხაზი, ხო? რამდენჯერაც ფაილს გამოვიძახებთ მიმდინარე სესიის დროს, ანუ სანამ PHP დაასრულებს მუშაობას, რამდენჯერაც აი ამ fgets ფუნქციას გამოვიძახებთ, ყოველთვის ყოველ გამოძახებაზე შემდეგ ხაზს დაგვიბრუნებს. ან nulls თუ სწორად მახსოვს, ან false თუ ბოლო ხაზზე მივიდ. აი აქ ეწერება მაგის ზუსტი განმარტება. თუ ბოლოში ჩავიდა და უკვე მეტი ხაზი აღარ არის, დააბრუნებს false. ანუ აი ესეთი რაღაცა ხდება, ესე იგი ექოთი რომ გამოვიძახოთ f gets gets და გადავწეთ handle, ეს ახლა დააბრუნებს რახან ერთხელ ვიძახებთ, მხოლოდ დააბრუნებს უბრალოდ პირველ ხაზს და მეც არაფერს. სამჯერ დაწერო თვითონ. აჰა. რა? ოპანჩურ gets ასოლოზე კი როსამ გიგდო რესურსაც უდი რესურსაც უდი ნამდვილად. აა ხო, მართალია, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ a into არ ვწდები, არის მხოლოდ ჩაწერის რეჟიმი. მოდი გავხსნათ r რეჟიმში. რეჟიმში და მე ვიმოქმედ. ხო, ანუ A წაკითხვის საშუალებას არ გვაძლევს, ხო, ჩაწერის საშუალებას გვაძლევს, ამიტომ ეს ფუნქცია false აბრუნებდა, ხა, ისე რომ ეკრანზე არაფერი გამოდიოდა. ამანდ ესე იგი წაიკითხა მხოლოდ პირველი ხაზი და მაგალითად რამდენჯერმე რომ გამოვიძახო შემდეგ კოდში, ეგ მარტო წაკითხვას აძლევს. ხო, ერი მარტო წაკითხვასაც აქვს, მარტო წაკითხვა გინდა. ეს პლუს იქნება წაკითხვა. ეს დაგვიბრუნებს სამ იმდენ ხაზს, რამდენჯერაც გამოვიძახებთ, ხო, აქ რომ ჯერჯერ გამოვიძახო, არაფერი არ მოხდება. ესენი false დააბრუნებს, ბოლო ორი გამოძახება და echo false-ი არაფერს არ დაწერს ეკრანს. ნუ როცა გვინდა დავუშვათ დინამიურად ამის გაკეთება, მაგის საშუალებაც არის, ნუ თუ არ ვიცით რამდენი ხაზია კონკრეტულად, მაგრამ ყველა ხაზი გვინდა რომ გამოვიტანოთ ეკრანზე, რამდენიც იქნება, ამისათვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ციკლი, ესეთნაირად, მაგალითად while-ში ჩავსვათ და სანამდე აი აქ false იქნება. ოღონდ აქ ეგწერია პროსტა ისა. ეგ ეგ არის. არა, აქ ერთი ფუნქციაც მინდა ვნახოთ. ან ბოლოში სანამ გავაო. კაი, აი ამ მაგალითის მიხედვით დავაკეთოთ, მოდი და ნუ აქ ამოწმებს რომ ეს handle
დაუშვათ handle flood-ი არის თუ არა, იდეაში შეიძლება რაღაცა მიზეზის გამო ვერ მოხდეს ამ ფაილის გახსნა, მაგალითად თუ ფაილზე არ გვაქვს საერთოდ წაკითხვის უფლება, ოპერაციული სისტემა თუ არ გვაძლევს წაკითხვის უფლებას, ნუ რა თქმა უნდა ამ ფაილს ვერ გავხსნით, ვერც წაკითხვის რეჟიმში თუ უფლება არ უკეთებს ჩაწერის რეჟიმში. ანუ რაღაც მიზეზების გამო შეიძლება ამ ფუნქციამაც არ დააბრუნოს შედეგი, რომელიც ჩვენ არ გვაწყობს. ამიტომ სწორია, რომ შევამოწმოთ ჯერ ეს handle flood-ი გვაქვს თუ არა და მე ამის შემდეგ შევეცადოთ რაღაცა მოქმედებების ჩატარებას. აი აქ ესეთ რაღაც საკეთებს ეხარო while ციკლის ტანში, ან ქმნის ცვლაც, ხო, ამ შემთხვევაში ეს ბაფერი არ გვინდა, ჩვენ გვინდა უბრალოდ line-ი და მანამ სანამ ეს შედეგი არ არის false-ი, ბეჭდავს აი ამ ცვლადის მნიშვნელობას. აი ესეთ რაღაცა იქნება ჩვენ შემთხვევაში, უფრო მარტივი ვარიანტი იქნება. აქ იქნება line-ი, რომელიც ტოლი იქნება it gets handle-ის და ეს თუ არ არის false-ი, ამ შემთხვევაში დაუბეჭდოთ prompt line. მოდი ვნახოთ ეს თუ მუშაობს და მე ან მარტოდ კარგად გასვაკეთებთ. კი ბატონო, იგივე შედეგი დააბრუნა ამ შემთხვევაში. ანუ აქ ერთადერთი რაც აქამდე არ გვინახია აი ამ ციკლების შემთხვევაში არის ეს, რაც ახლა არის მნიშვნელი. ანუ აქ აკეთებს ეს რაღაცას, რომ აი ამ ფუნქციის დაბრუნების შედეგს, რასაც ეს ფუნქცია დააბრუნებს, პირდაპირ while ციკლის აღწერაშივე ანიჭებს მნიშვნელობას, ანუ while ციკლის აღწერაშივე ინახავს. და შემდეგ აი ამ ცვლადის მნიშვნელობას ვიძახებთ ციკლის შიგნით. ანუ აი ეს ესე რომ გვეწეროს, ხო, ეს while ციკლი შესრულდებოდა იმდენჯერ მან ფრთულად იქამდე, სანამ ეს ფუნქცია დააბრუნებდა false. ანუ მანამ სანამ ხაზებს დააბრუნებდა, როცა false დააბრუნებდა, შემდეგ გაჩერდება. მაგრამ აი ამ კოდის დამატებით არამხოლოდ ეგ შედეგი გვაქვს, არამედ რასაც ეს აბრუნებს, იმას პლუს ვინახავთ კიდეც ცვლადში. ან ტყუილად, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ეს ფუნქცია ტყუილად ამ ფუნქციის დაბრუნების შედეგი იკარგება, არც ვერსად ვერ ვინახავთ, ხო? უბრალოდ ვადარებთ false. არა, ესეთნაირად ვინახავთ კიდევაც. საერთოდ ეს სიმბოლოებად არ ხაზებად გამოვაკ. ხო, აი ამ ფუნქციის დაბრუნების შედეგს ვინახავთ ამ ცვლადში და შემდეგ ციკლის შიგნით ბეჭდავთ. ეს აი მომიშნული რაც არის ფრჩხილებს შიგნით, პირველი ფრჩხილი და ფრჩხილები რაც არის დააბრუნებს იგივე შედეგს, რასაც დააბრუნებს აი ეს ფუნქცია, ხო? ეს ტოლობა არაფერს აცვლის. ანუ ამ ტოლობის, აი ამ გამოსახულების შედეგი არის იგივე, რაც აი ამ ფუნქციის, რაც ამ ფუნქციიდან დაბრუნდება. ანუ ტოლობა, ერთი ტოლობა, ასე რომ ვთქვათ, ბულიან ცვლადის იმის მნიშვნელობა არის. ეს არის ის ხალხი. ну false-თან შემოწმება აქვს, რომ false-ი აქ შეიძლება ამან დავუშვათ ხაზზე ეწეროს ნოლიანი სიტყვაზე. ნოლიანი თუ false პირდაპირ არ შეადარებ, ეს იქნება, რა ქვია, false იქნება და გაჩერდება. ან დავუშვათ ცარიელი ხაზზე ეწეროს. ხო, ანუ იმენა false-ი უნდა შევადაროთ რა. ეს ესეთი პირობა არ გაწყობს ეს. ანუ ეს ბევრად უფრო ასე ვთქვათ ეფექტურია დატვირთვის მხრივ, ხო, უფრო ნაკლებ რესურსებს მოიხმარს, ვიდრე fgets file get contents ფუნქცია, იმიტომ რომ ერთბაშად არ ხდება ყველაფრის მეხსიერებაში ერთიანად ჩატენვა და შემდეგ წაკითხვა არ ხდება, ანუ ეტაპობრივად ხდება თითოეული ხაზის წაკითხვა. აქ უფრო მეტი კონტროლიც გვაქვს, ახლა მაგალითად ამ შემთხვევაში თუ გვინდა არა მთლიანი ხაზის წაკითხვა, შეიძლება მთელი ტექსტი ერთ ხაზზე იყოს, ხო? ეგეც არ არის იდეალური ვარიანტი, ზოგჯერ ხაზებად წაკითხვა.
აი fget-ს შეგვიძლია გადავცეთ ბაიტების რაოდენობა, რამდენი ბაიტი გვინდა, რომ წავიკითხოთ ფაილიდან და მხოლოდ იმდენ ბაიტს წაიკითხავს. ან ძალიან ისე გვაძლევს საშუალებას, რომ როგორც ჩვენ გვინდა ზუსტად ისე წავიკითხოთ ინფორმაცია. ხო, იდეაში ერთი ფაილებზე რაც მინდა კიდე გითხრათ არის ის, რომ აი აქ გითხრათ, რომ შეიძლება აი ამ ფაილმა, ამ ფუნქციამ უბრალოდ არ დაგვიბრუნოს აი ეს რესურს ტიპის დატა, რაც ჩვენ გვინდა, რომ მე ფაილში ჩავწეროთ ან წავიკითხოთ. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ეს შეიძლება მოხდეს, რომ არის, რომ არ გქონდეს ამ ფაილზე ის უფლება, რა უფლებითაც გვიუძლებთ გახსნას, მაგალითად არ გქონდეს ჩაწერის ან წაკითხვის უფლება. და ამ შემთხვევაში ამ უფლებას გვაძლევს ოპერაციული სისტემა, ან ოპერაციული სისტემის დონეზე ხდება განსაზღვრა, ესე იგი, რომელი იუზერს ან რომელი იუზერების ჯგუფს რა მოქმედების ჩატარება შეუძლია კონკრეტულ ფაილზე. იდეა შეცოტა ეს არის Linux-ის Linux-ი როგორ მუშაობს, ცოტა მაგთანაც მუშაობთ, მაგრამ საჭიროა იმდენად რამდენადაც როგორც წესი Linux-ზე ხდება ხოლმე ამ აპლიკაციის, PHP-ს აპლიკაციის გაშვება, ხო, ჰოსტინგის ძალიან დიდი ნაწილი, რაც გავრცელებულია მეტაკლებად როგორც წესი Linux-ზე მუშაობს. ამიტომ ზოგადად, ძალიან ზოგადად მაინც მაგის ცოდნა, რომ ეგეთი რაღაც არსებობს, ეგ მაინც ვიცოდეთ, ძალიან გამოგვადგება მე. იდეაში არსებობს გარკვეული ხო, ხო, აი ჩმოდი თუ გავიგია ეგეთი მოქმედება, ეგ უნდა ნახოთ ახლა როგორ მუშაობს. აი მოდი რამე მაგალითი ნახოთ. ო, აი ჩვენი ის სურათი. იდეაში არსებობს სამ ნაწილად არის დაყოფილი, მოკლედ რომ ვთქვათ, მომხმარებლები, ანუ ის ადამიანები, ვინც ერთეულება, თუმცა სამ ტიპის ერთეულად არის დაყოფილი, ის სუბიექტები, ვინც შეიძლება ოპერაციულ სისტემას იყენებს, ანუ კონკრეტულად ერთი იუზერი, იუზერების ჯგუფი და ყველა იუზერი, ანუ ამ დონეებზე შეგვიძლია გავაკონტროლოთ თითოეულ ამ ერთეულს რა უფლებები შეიძლება ჰქონდეს კონკრეტულ ფაილზე. ანუ ეს უფლება შეიძლება იყოს ფაილში ჩაწერა, ფაილის წაკითხვა და ფაილის გაშვება. ანუ read, write და execute, ანუ გაშვება რა. ჩაწერა და წაკითხვა გამოიყენება ჩვეულებრივი ფაილის ან დირექტორიების შემთხვევაში და გაშვება პროგრამის შემთხვევაში, ჩვეულებრივი ტექსტურ ფაილს ვერ გავუშვებ, ანუ აზრი არ აქვს მაგის განსაზღვრას. და იდეაში აი ესეთი რაღაც ვარიანტია, რომ აი მაგალითად ესეთი ჩანაწერი გამოიყენება ხოლმე, აი აქ რასაც ხედავთ, ტირე rwx, ანუ ხშირად შეგხვდებათ Linux-თან მუშაობის დროს ესეთი ჩანაწერი. და რას ნიშნავს ეს? ანუ პირველი სიმბოლო ტირე ნიშნავს, რომ ნიშნავს განსაზღვრავს უბრალოდ ეს, ანუ რის უფლებებსაც ვნახულობთ ახლა ჩვენ, საქაღალდია თუ ფაილი. ანუ ტირე ნიშნავს, რომ ეს არის ფაილი, აქ თუ დეწერია ნიშნავს, რომ ეს არის საქაღალდი. ამის შემდეგ აი ეს სამი სიმბოლო, ეს იდეაში ჩვეულებრივ შემთხვევაში ეს ერთად წერია გადამულად, ანუ ამას შორის ფეისები და რაღაც არ არის. როგორც თქვენ უნდა დააჯგუფოთ შემდეგაც თქვათ წარმოსახვაში რომელი ნაწილი რას ნიშნავს. პირველი ნაწილი, აი ეს პირველი სამი სიმბოლო განმარტავს ფაილის მფლობელის უფლებებს, ანუ ის იმ იუზერის უფლებებს, რომელმაც შექმნა ფაილი. ანუ ეს იუზერი რა არის? ზოგადად იცით, რომ ოპერაციული სისტემა შეიძლება ბევრი მომხმარებელი იყენებდეს, ხო? მაგალითად Windows-ის შემთხვევაში, როცა გავდივართ რაღაცა იუზერი და პაროლით ავტორიზაციას, ანუ ამ შემთხვევაში ერთი იუზერი იყენებს, ხო? Linux-ის შემთხვევაშიც იგივე დაახლოებით მსგავსი ლოგიკა მოქმედებს, ანუ ერთი ოპერაციული სისტემას ბევრი სხვადასხვა იუზერი შეიძლება იყენებდეს. ანუ ამ ჩვეულებრივ რეგისტ როგორც საიზე რეგისტრირდება ადამიანი იუზერი და პაროლით, ოპერაციულ სისტემაშიც ეგრე შეგვიძლია იუზერი შევქმნათ. და როცა დაუშვათ რაღაცა ბრძანების გაშვება დაგჭირდება, შემდეგ ამ იუზერი და პაროლით გავუვლით ავტორიზაციას. და ეს იუზერები შემდეგ შეგვიძლია გავაერთიანოთ გარკვეულ ჯგუფში. ხო, რაღაცა
იყოს A ჯგუფი, B ჯგუფი, C ჯგუფი და რაღაცა ბევრი იუზერი იყოს ამ ჯგუფში გაერთიანებული. ანუ ესეთნაირად შეგვიძლია დავყოთ იუზერები. პირველი სამი სიმბოლო ნიშნავს კონკრეტულად, ესე იგი ფაილის შექმნელის უფლებებს ამ ფაილზე. ანუ R-ი, აქ თუ წერია R-ი WX-ი, ნიშნავს, რომ აი ამ ფაილის შექმნელს, ესე იგი გაშვების უფლებაც აქვს, ჩაწერის უფლებაც აქვს და წაკითხვის უფლებაც აქვს. თუ აქედან რომელიმე უფლება არ ექნებოდა, იმ მოქმედების ნაცვლად ტირე ეწერებოდა. მაგალითად, მხოლოდ წაკითხვა და ჩაწერა რო შეეძლოს, X-ის ნაცვლად ტირე იქნებოდა აქ. ან არც ერთი რო შეეძლოს, სამივე იმის ნაცვლად ტირე ეწერებოდა. მეორე, ესე იგი სამი სიმბოლო აღნიშნავს, ესე იგი იმ ჯგუფს, სადაც ეს იუზერია, რა უფლებები უნდა ქონდეს ამ ფაილს. მთლიან ჯგუფს, რომელშიც ამ ფაილის შემქმნელი არის გაერთიანებული. აქაც იგივე ლოგიკა არის, თუ რომელიმე უფლება არა აქვს ამ ჯგუფს, ამ მოქმედების ნაცვლად, უფლების ნაცვლად ტირე იქნება და მესამე აი ეს სიმბოლოების ჯგუფი განმარტავს, ესე იგი ყველა იუზერს რა უფლება უნდა ქონდეს ამ ფაილს. აქ თუ წერია სამივე RWX, ესე იგი ყველა შეუძლია წაკითხვაც, ჩაწერაც და გაშვებაც. ანუ არანაირ შეზღუდვა ამ ფაილზე არ არსებობს, ესე იგი რაღაცა რეგულირება. PHP-ს შემთხვევაში ჩვენ ეს გვჭირდება იმისათვის, რომ ზოგადად PHP-ს პროცესი, ანუ ოპერაციული სისტემის დონეზე თუ ჩავალთ, ისე PHP-ს პროცესი წეშება კონკრეტული იუზერის ჭრილში, ანუ უბრალოდ Apache მუშაობს, Apache დასტატული არის როგორც რომელიმე იუზერის მიერ გაშვებული პროცესი და ესე იგი იმ პროცესს, ანუ იმ იუზერს თუ არა აქვს ამ ფაილზე ჩაწერის ან წაკითხვის უფლება, ესე იგი ჩვენ იმ მოქმედებას ვერ შევასრულებთ PHP-დან. ანუ იმისათვის, რომ დავუშვათ ფაილში ჩაწერა შეგვეძლოს, იმ იუზერს, რომელთაც ეს პროცესი არის გაშვებული, უნდა შეეძლოს ამ მოქმედების შესრულება. ნუ იდეაში ხა რა თქმა უნდა ამ command line მუშაობა როგორც ეს არ არის ხოლმე აუცილებელი გამარტივებული არის ეგ. ანუ ამ უფლებების განსაზღვრა, რა უფლება უნდა ქონდეს კონკრეტულ პროცეს ფაილზე და მაგალითად აი FTP კლიენტს თუ გამოვიყენებთ, ეს არის FileZilla-ს მაგალითი, ძალიან მარტივად შეგვიძლია დავარეგულიროთ რომელ ასე ვთქვათ ჯგუფს რა უფლება უნდა ქონდეს ფაილზე. მაგალითად თუ გვინდა რომ საქაღალდეში დავუშვათ ავტვირთოთ რაღაც ფაილები, ხო ამ საქაღალდეს უნდა მივცეთ აი ესეთი 777 ტიპის დავუშვათ მნიშვნელობა, ანუ ამ საქაღალდის ჩმოდის მნიშვნელობა უნდა იყოს 777, რაც ნიშნავს, რომ ესე იგი წაკითხვის უფლებაც გვაქვს, ჩაწერის უფლებაც და გაშვების უფლებაც. ეს 777 იდეაში გამოითვლება რაღაც ბინარული ჩანაწერი არის აი ამ მნიშვნელობების, მე თვითონ უნდა მაგასაც გეტყვით, როგორ ხდება, როგორ ხდება ამის დათვლა. ჰა, რობიტი არა, ორობიტიდან გამომდინარეობს. იდეაში აი ძალიან მარტივი ლოგიკა არის. ან იდეაში სადაც გაქვს, ან სადაც ტირი არ წერია, იმ ადგილას უნდა დაწერო ერთიანი. და მაგალითად აქ თუ გაქვს სამივე უფლება, 1 1 1 რო გადაიყვანო ორობიტიდან ერთობიტში არის 7. ანუ 7 ორობიტ სისტემაში არის 1 1 1. იგივენაირად თუ აქ 0 წერია, აქ 1 და აქ 0 უნდა გამოთვალო, ანუ ორობიტი და უნდა გადაიყვანო 10-ით სისტემაში და დაგისვავს იმ რიცხვს, ანუ ესე იგი რომელიც შესაბამება შესაბამის ჯგუფს. ანუ აქ პირველი ციფრი, აი ეს პირველი 7-იანი თუ არ ვწდები, აი ამ სამ checkbox-ს განსაზღვრავს, მეორე ციფრი ამ სამს და მესამე ციფრი ამ სამს, აი ამ სამ checkbox-ს. რაც ეგეთი ის გამოდის ყოველს. ну вот амис დამახსოვრებაც არც გჭირდება თუ ვიზუალურად უბრალოდ აქ მონიშნავ და ეს რიცხვი თავის იტაჭდება მე რა ნებისმიერ პროგრამას ეგრე გაწყობილი. ეგეთი სისტემა ზოგადად permission-ების Windows-ზეც არის. არა Windows-ის hosting-ი PHP-სთვის იშვიათად გამოიყენება, ხოლმე თან იქ ცოტა სხვანაირად ხდება, უფრო ვიზუალური გარემო აქვს და ესეთი რაღაცები ზეპირად დამახსოვრება არ გჭირდება ამ permission-ების
უშოთ რომელი ციფრი რა უფლებებს შეესაბამება. ხო, ანუ მოკლედ აქ ესე იგი ამ ბოლო ნაწილიდან რაც უნდა იმახსოვროთ არის რომ თუ ესე იგი რომელიმე ფაილში საქაღალდეში გვინდა ჩაწერა ან ფაილში გვინდა ჩაწერა და წაკითხვა და ვერ ვაკეთებთ ესე იგი არ სრულდება ეს ოპერაცია და ეს ფუნქცია შეცდომას გვიბრუნებს, უნდა შევამოწმოთ გვაქვს თუ არა შესაბამისი უფლება და თუ არ გვაქვს ესე იგი გავხსნათ დავუშვათ რამე FTP პროგრამა ან თუ SSH თვითონ გვაქვს სერვერზე SSH-ით აი ესეთი რაღაცები უნდა გავაკეთოთ, ან დავჩმოდოთ ის ფაილი ისეთ ნაირად, როგორც გვაწყობს, რომ შემდეგ ეს უფლება გქონდეს. ეგრე ქვია, ანუ ჩმოჯი. ან PHP-დანაც შეიძლება იდეაში მაგის შეცვლა. კაი ბატონო. ну ეს кай статья ჩანს ამას ჩაგილეკავთ ამ ერთ გადახედას თუ აინტერესებთ აი აქ ხო კაკრაზე აი მე რაც გითხარით ეგეც არის ორობიტიდან გამოთვლილი როგორ ხდება ანუ 1 1 1 10-ში არის 7-იანი 1 1 0 6-იანი ანუ ეს ნიშნავს რომ მხოლოდ 6-იანი ნიშნავს რომ მხოლოდ ჩაწერის და წაკითხვის უფლება გაქვს და გაშვების არ ას თავ ყველა სავარაუდო ვარიანტს თავისი ისინი შეესაბამება რა ციფრებს. გორის მეშვეულით საინტერესო შემოსავალი მომხარებელი მასში შეიძლება შემოსულიყოს. ხო, ან ზოგადად უსაფრთხოებისთვის ყოველთვის ჯობია რომ თუ იმ ფაილზე დაუშვათ ჩაწერა არ გჭირდება, არ უნდა კონდეს ზოგადად. არ უნდა იყოს ისე დაჩმოდილი რომ ჩაწერა შეიძლებაოდეს ზოგადად. ხო, ანუ რაც შეიძლება მკაცრი მკაცრად უნდა იყოს შეზღუდული აი ეს უფლებები, რომ მე დავუშვათ რაღაც პროცესმა შემთხვევით არ ჩაწეროს ან წაშალოს და ასე შემდეგ. აი ეს არის ყველაზე გავრცელებული ვარიანტები, რაც ხშირად გამოიყენება, ანუ 77 7777 ესე იგი არანაირი შეზღუდვა არ არსებობს ამ ფაილზე. 755 გამოიყენება თუ ვწდები PHP ფაილების შემთხვევაში. ანუ ეს ნიშნავს, რომ ფაილის მფლობელ შეუძლია წაკითხვას, ჩაწერას და გაშვებას. ყველა დანარჩენს შეუძლია წაკითხვა და გაშვება. ხო, ეს არის ფოლდერებს აკონტროლებს. ასაჩენს 666 არ გამოიღებთ. ო ნუზელს. როცა დაგჭირდეთ არ გამოიღებთ. თვითონ საერთოდ ციფრი. ჯოჯო ეშმაკიც კი შემო. არა და ძალიან ხშირად არის ხოლმე მოთხოვნა. ეს არ გაიქნა. ეგრევე კაშით. შეწყვეტეთ აპლიკაციაზე მუშაობა ის თუ დაგჭირდეთ. კაი, გადავიდეთ მოდი ახლა ქვიზის გაწყობაზე და ამას ნელ-ნელა კიდე რაღაც ეს გაუბრუნდებით ხოლმე ფაილებთან მუშაობა მომავალშიც დაგჭირდება და რაღაცეებში. იდეაში აი ამ ფუნქციებს თუ გადახედავთ თქვენ თვითონ ძალიან კაი იქნება. მე და გილინკავთ საუბრობთ რომელი ფუნქციებიც უფრო საჭიროა მე ნაკლებად. ხშირად გამოგადგებათ ხოლმე ბევრი ხა ისეთი რომ შეიძლება არც არადროს გამოგადგეთ უმეტესად. სათითაო ძალიან მარტივი ფუნქციები აი მაგალითად აღწერას როგორც გინახავთ ძალიან ადვილად მიხვდებით. ეხა ამას გადაეცემა რაღაცა მისამართი და აბუნებს თუ სამფოლს იმის მიხედვით ეს გადაცემული მისამართი საქაღალდია თუ ჩაუდური ფაილი. მაგის გარკვეულად შეიძლება დაგჭირდეს ხოლმე და ესეთი ფუნქციების ჯგუფია, რომელიც გვეხმარება ეგეთი რაღაცების გაკეთებაში. ანუ ეს ფუნქციები is file და რაღაცა ეგეთებს უარყო. ხო, is file, is dir, is readable,
წაკითხვადი არის თუ არა, აი ესეც ძალიან სასარგებლო ფუნქცია, სამ წაკითხვა შევეცდებით, რომ გავიგოთ შეგვიძლია თუ არა წაკითხვა და დავწერთ რაღაც ერორი დავწერთ მომხარებელს, რომ აი რაღაცის გამო ეს მოქმედება ვერ სრულდება და რაღაც ცოტა ზუსტად რო ვიცოდეთ მიზეზი რა. ფაილი იმიჯი არა, იმიჯი არის თუ ტექსტური ფაილი, ეგ არ იქნება, იმიტომ რომ იდეაში იმიჯიც ტექსტური ფაილია, სადაც რაღაც ბინარული დატა ინახება უბრალოდ. ამ შემთხვევაში უბრალოდ extension-ი უნდა ნახო და extension-ის მიხედვით გაარკვიო იმიჯია თუ სხვა რამე. ან main type-იც იქნება რამე. ხო, ან main type-ის მიხედვით უნდა გაარკვიო. mkdir-ი მაგალითად გამოიყენება ფაილის შესაქმნელად. და საერთოდ ამ ფუნქციებს ესე გარჩევს მართლაზე რა, იმიტომ რომ ძალიან მარტი ფაილი თუ დირექტორია და თუ ფაილი დირექტორი ფაილი თქვი ან დირექტორიის შესაქმნელად ხო ფოლდერის შესაქმნელად და აქვე უთხრეთ რა ფერმი შეიძლება შექმნა. ანუ ეს კონტიტონ გადახედეთ და თუ რამე შეკითხვები გექნება თან გაუგებარი იქნება მე რა გავარჩიე ჩემს ლექციას. კაი, გადავედი სხვა თემაზე ახლა უცბად, ცოტა ერთ საათში ვერ მოასწრებთ, მაგრამ რასაც მოასწრებთ გავაკეთოთ და მე შემდეგ ლექციაზე გავაგზავნოთ. ესეთი ხო იდეა როგორც გითხარით გვაქვს რომ რაღაცა სია სავარაუდო პასუხების ისა შეკითხების თავის სავარაუდო პასუხებთან ერთად თითო სწორი პასუხი არის ერთი ქულა და ბოლოს ესე იგი სამი დღე ლაქსი დავაწყობთ უნდა დაგვითვალოს რამდენი სწორი პასუხი დავაგროვოთ. როგორც ეს კითხები რა თქმა უნდა HTML-ში ასე ვთქვათ ხელით არწერია, ანუ სადღაცას PHP-ს დონეზე ან ფაილში და გარე ფაილში ან თუნდაც PHP-ში უნდა იყოს შენახული და დინამიურად დაგენერირდეს კითხვებიც და თავის საავადო პასუხებიც. ანუ ერთადერთი რაც უნდა გვეწეროს არის რაღაცა შეკითხვების ციკლი, ხო, რომელიც დინამიურად დაგენერირებს მთლიან ინფორმაციას. მოდი ჯერ ხელი თავაწყოთ აი ეს ფორმა რაშიც შემდეგ ვიმუშავებთ ხოლმე. აი ერთი quiz folder შევქმნი და ამის შიგნით ვიმუშავებთ ახლა ამ folder-ის შიგნით. ეს ფორმა გაიგზავნება submit PHP-ზე, რომელსაც მე შევქმნით, გაიგზავნება ა მეთოდით გავგზავნოთ. Postia jobs to get. Postia jobs, იმიტომ რომ ანუ გზავნით ინფორმაციას ყველიდან არაფერი არ მოგვაქვს. ან ლინკში ამ ინფორმაციის გამოჩენა საერთოდ არ გვჭირდება საერთოდ. ხო, ნუ HTML საჩეხერა ძალიან ვიზუალურად გალამაზებაზე გითხარს თუ არ დავკარგოთ. აქ იქნება რაღაც შეკითხვის სათაური. შეკითხვის სათაური. და შეკითხვის ნიშნულებს აღბოლოს. და ამ შეკითხვის სათაურის ქვემოთ იქნება 4 წელი სავარაუდო პასუხი. ну, ამას ექნება რაღაც name-ი, რომელსაც შემდეგ მივაჭრებ მნიშვნელობას და ექნება რაღაც value. დაუბრუნდეთ ერთიანი. ესეთი გვექნება, ну, მაგალითად 4 წელი, ხო, ამის დინამიურად შეცვლაც არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს, ესეთი რაღაცა უნდა გავაკეთოთ. ესე განსხვავებული იქნება. ну აი ეს ვიზუალურად გამოჩნდება ესეთი რაღაცა, ოღონდ ბევრი ესეთი რა ერთმანეთის ქვემოთ. აი ესე ვაქცევოთ. რამდენი ესე იგი შეკითხვაც გვექნება ფაზაში, იმდენი ესეთი შეკითხვა თავის პასუხებთან ერთად ჩავარდება. ოღონდ როგორც გითხარით, ეს ახლა ესე ხელით არ უნდა იწერებოდეს ამ შეკითხვის დამატება, ნამოღება თუ დამჭირდება HTML-ს არ უნდა ვეხებოდე. ანუ ჩვენი ამცანარი ეგ. მოდი ჯერ გავაკეთოთ ესე რომ ეს ინფორმაცია შევინახოთ PHP-ს უბრალოდ დავუშვათ მასივში
და შემდეგ სხვა ინფორმაციის წყაროები გამოიყენოთ, ან მონაცემთა ბაზაზე როცა მივარ, დავუშვათ მონაცემთა ბაზიდან წამოიღოთ, ან ფაილში შევინახოთ თუნდაც. დროებით შევქმნათ, დავუშვათ რაღაცა WPHP დავაქვათ, თვითონ მონაცემთა ბაზა არის. და აქ შევქმნი massives სადაც ესე იგი მთლიანად აი ეს ინფორმაცია იქნება თავმოყრილი, რაც გვჭირდება აი ესეთი გვერდის დასახელებით. ხო, შევქმნათ რაღაცა quiz massive. ამ massive-ის ელემენტები იქნება თვითონაც massive-ები, ან massive-ების massive იქნება და სტრუქტურა იქნება ესეთი, რომ თითოეული ელემენტი, ანუ აი აქ ამ დონეზე რა ელემენტებიც იქნება, თითოეული ელემენტი იქნება თითოეული ერთი კონკრეტული შეკითხვა. ანუ აი ესეთ რაღაც გვექნება საბოლოოდ. ამ მასივის შიგნით, ასე თქვა, ცარიელი არ იქნება. ანუ ეს არის ერთი შეკითხვა, ეს არის მეორე შეკითხვა, ეს არის მესამე შეკითხვა. ანუ ასეთ შემთხვევაში უნდა გამოვაჩინოთ სამი კითხვა. მოდი აქეთ გვაქვს PHP კოდი გახსნილი, აქეთ HTML. გავაკეთეთ ესეთი რაღაცა, რომ ეს კითხვები გენერირდებოდეს უკვე დინამიურად, ხო? ანუ რამდენი ელემენტიც იქნება აი ამ ქვიზის შიგნით, იმდენი შეკითხვა უნდა გამოჩნდეს. ნუ მინიმუმ რაოდენობის გაკეთება უკვე შეგვიძლია, ხო? ანუ იდეაში უნდა შემოვიტანოთ ეს ფაილი ჯერ და შემდეგ შეგვიძლია აი ამ ციკლის დაწერა. და უფრო რაღაც question დავაკეთოთ. ეს აღარ მინდა, იდეაში ერთი კითხვის ვთქვათ მარკაპი გვჭირდება მხოლოდ. ანუ აქ ხა ეს ერთი და იგივე რაღაცა გამოჩნდება სამჯერ, იმიტომ რომ აი ამ quiz massive-ში არის სამი ელემენტი. ჯერჯერობით არის massive. მაგრამ ამან რო იმუშავოს, გვჭირდება აი ამ ფაილის შემოტანა ჯერ. დავუშვათ, შემოვიტანოთ include-ით. ა მე მოჩვენ ამ include-ებს ამ ფაილის შეტანა გატანებზე წარგვისაუბრია, ხო ჯერ? ანუ ეს ფუნქცია რას აკეთებს? ლექციაზე არ გვითხრა. ძალიან მარტივ რაღაცას აკეთებს, აი წარმოვიდგინეთ, რომ include-ს როცა გამოიძახებ, აი ამ quiz PHP-ის კონტენტი დააკოპირდება სავით და ჩაჯდება იმ ადგილას. ჩათვალეთ, რომ ეს კოდი წერებული აი აქ. ანუ ეგ არის მთელი ამ include ფუნქციის ფილოსოფია. უბრალოდ მთელი როცა დავუშვათ დიდი კოდია და არ გვინდა რომ ყველაფერი ფაილში ეწეროს, ანუ რაღაც ლოგიკურად გვინდა რომ დავალაგოთ. შეგვიძლია ნებისმიერ რაოდენობის ფაილებად დავყოთ ჩვენი კოდი და შემდეგ ერთ ფაილში რაღაცნაირად გავერთიანოთ, ანუ ყველა ეს ფუნქცია და ცვლადი, რაც აი ამ სხვადასხვა ფაილებში შევქმნით, შემდეგ ერთ ფაილში გამოვიყენოთ ციკლს. ფაილში შემოტანით ესეთ საფის მასივს რო შევიტანთ? კი, ანუ ამას თუ დავაინკლუდებთ. არა, ის სხვა რაღაცას აკეთებს. ანუ ამ შემთხვევაში ფაილის კონტენტის წაკითხვა არ გვჭირდება ჩვენ. ანუ ამის ზევით წერია კოდი, წარმოიდგინე. ხო, რა, ამის ზევით წერია კოდი. ჩათვალე, ის F get-ით როცა ვკითხულობთ ჩვენ კონტენტს, ის როგორც PHP კოდი ისე არ ეშვება. უბრალოდ ტექსტურად გვაქვს ის ინფორმაცია. ანუ F get-ით რო PHP კოდი გახსნა, ეგ არნიშნავს, რომ იქ რა კოდის წერია, ის კოდი გაეშვება და იმის შედეგები გექნება და იქ აღწერილი ფუნქციების გამოყენება შეგეძლო. ეს ინფორმაცია შეიძლება. და ისე. არა, ის არ იქნება. გამოყენება არ იქნება. ანუ ტექსტი იქნება და არ იქნება
არა, ზუსტად მაინც ვერ მივხვდი რას მეკითხებ, მაგრამ ანუ გეუნა რომ PHP კოდი როიქ დავწერო, მე ეგეთით გამოვიტანო. რომ მე გავუშვა. არა, არა, ეგეთი არ ჭირდება. ვერ გავუშვა ეგეთით. ეგეთ ტექსტურად გაძლევს. ამიცი როგორ არის? როგორ იქნება? ეს როჯერ ფაილს კითხულობს და მე ფაილში რაც წერია, ხო, მაგასი აზრებს და მე უშვებს, ხო, მაგას. ინკლუდი? არა, ზოგადად. PHP გაფართოებით რო არის ფაილი. გაშვება რო გინდა. თქვა, იქიდან წამოიღე და რაღაც სხვაში ჩაწერა ისა, მთლიანი კოდი. იქ რაღაცა კოდი ეწერა. ხო, მე ის არ გაეშვება როგორც PHP კოდიაც. ჩვეულებრივი სტრინგი გექნება. PHP კოდის მსგავსი რაღაცა სტრინგ ტექსტი. მე ჩავიახლე. რაღაც ტექსტურ ფაილში წერებია და რაღაც ეგრე წაიკითხე. არა, მე ისე როგორ უნდა გავუშვა იქნება. რაღაცა eval ფუნქციის გასი იქნება რომელიც ან სხვა ექსა სხვა თემა. ხო, ეს როგორ ჩათვალეთ რომ აი ეს კოდი რაც ამ ფაილში არის წერებული ამ ადგილას რა იგივე შედეგს მოგცემს. და ან შესაბამისად ეს ფუნქცია და ცვლადები რაც აქ არის აღწერილი შეგვიძლია მე უკვე ამ ფაილში იმ ჩვეულებრივად გამოვიყენოთ. ო რამდენიმე ტიპის ესეთი ფუნქცია არსებობს, არსებობს include, არსებობს require. ამ შორის განსხვავება არის მხოლოდ ის, რომ ესე იგი თუ ესეთი ფაილი, რასაც ვაინკლუდებთ, არ არსებობს, ამ შემთხვევაში warning-ი დაბრუნდება, მაგრამ კოდი გააგრძელებს მუშაობას. PHP დაწერს რომ შეცდომაა, ესეთი ფაილი ვერ ვიპოვე, მაგრამ გაგრძელდება მაინც. ქვედა ნაწილი require-ის შემთხვევაში, თუ ესეთი ფაილი ვერ ვიპოვა, თქო ფატალური შეცდომა ხდება და აღარ გააგრძელებს მუშაობას. ანუ იმის მიხედვით, ესე იგი თუ აქ რაღაცა კრიტიკული წერია და ამის გარეშე ამ ფაილს აზრი არ აქვს, მაგ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ require. ან თუ მაგალითად აი აქ ხა მონაცემთა ბაზას უკავშირდებით ამ ფაილში და შემდეგ აქ მონაცემთა ბაზიდან რაღაცას ვასელექტებთ, ხო თუ ეს ფაილი ვერ იპოვა, ამ ფაილს აზრი აღარ აქვს, იმიტომ რომ ვერ გაეშვება, ხო, ერთნაირად. ამიტომ აქ შემთხვევაში require უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ თუ ისეთი ფაილია, რომ აი თუ რაღაც მიზეზის გამო შეიძლება ვერ იპოვოს, PHP მე დაიგი პრობლემა არ არის, მაგრამ შეიძლება შეგვიძლია include გამოვიყენოთ. აი. ხო, ამის შემოტანის შემდეგ ეს რო ესე იგი სამჯერ გამოჩნდეს, აი ეს კოდი რაც ციკლში გიწერია, უნდა იმუშაოს ეს თვალგან. მეორე ხაზზე არ მოწონს რაღაც. ა, DB დავაკეთე ამას და რა ქვია. აი ეს ესე იგი აქ გვიწერია ერთხელ ეს კოდი, მაგრამ გამოდის სამჯერ, იმიტომ რომ გვიწერია ციკლში გნით და ამ ციკლში აი აქ არის სამი ელემენტი. კაი, ეხა მოდი აი ამ ელემენტს ეს ელემენტი შევავსოთ, ასე რომ ვთქვათ და ის ინფორმაცია უნდა ჩავწეროთ, რაც რეალურად შეკითხვა სჭირდება. ანუ შეკითხვისთვის შეიძლება რა ინფორმაციას ეგ შეკითხვის სათაური 1 შეკითხვის სავარაუდო პასუხები, ანუ რა სავარაუდო პასუხები აქვს მოცემულ შეკითხვას და გვჭირდება რა კიდე. სწორი პასუხი. სამი რაღაცა გვჭირდება: სათაური, სავარაუდო პასუხები და ამ სავარაუდო პასუხიდან რომელია სწორი. მინიმუმ ეს სამი რაღაცა უნდა ვიცოდეთ. ამიტომ აი ამ ესე იგი მასივის შიგნით შევქნათ მოდი სამი ასე ვთქვათ ელემენტი, ანუ title დავაკეთოთ სათაურს და აქ გვექნება შეკითხვის სათაური, რაც ვიზუალურად გამოჩნდება, ხო? შეკითხვის სათაური. დაგვეთეთი. გვექნება სავარაუდო პასუხები. Ну, დავაკეთოთ, ვთქვათ options. ეს სავარაუდო პასუხები ხა არის რამდენიმე, ხო? 3 ან 4. ამიტომ დაგჭირდება თვითონ აკაც მასივი. ანუ ეს მასივის ტიპის ინფორმაცია. ამიტომ დროებით ესეთი რაღაცა დავაკეთოთ. და დაგჭირდება სწორი პასუხი, რომელია, ესე იგი, აი ამ ოფშენებიდან მაგის დაფიქსირებაც. დავარქვა და დავუშვათ
correct option. ეს იქნება რაღაცა რიცხვითი ტიპის ინფორმაცია, დროებით დავწერთ ერთიანი. ოფშენები შიგნით გვჭირდება რა. პრინციპში აქ სიმარტივისთვის შეგვიძლია პირდაპირ სავარაუდო პასუხის ტექსტებს ჩამოვწეროთ. მეტი ხელით დაფიქსირება არ დაგჭირდება. Ну, მაგალითად სავარაუდო პასუხი 1 2 თვითონ სავარაუდო პასუხის შემთხვევაში გვჭირდება ორი რაღაცა, ესე იგი ტექსტი და რაღაცა რიცხვი, რომელიც უნიკალურად გამოარჩევს აი ამ სავარაუდო პასუხს, მაგრამ ნუ დავუშვათ ID, ესეთი რაღაცა. ამ შემთხვევაში ID-ად შეგვიძლია გამოვიყენოთ აი ამ ელემენტის ინდექსი. ანუ ამ მასივის შიგნით, აი მნიშვნელი რაც არის ამ ელემენტის პირველი ელემენტის ინდექსი, როგორც ვიცით, არის 0, ხო? ამის 1, მერე 2 და 3. ანუ რაღაცა უნიკალური რიცხვითი მნიშვნელობა შეკითხვის შიგნით თითოეულ სავარაუდო პასუხს ენიჭება ავტომატურად. თუ რაღაცას დავუშვათ სტანდარტულ, არასტანდარტული მნიშვნელობა დაგჭირდება, ესეთ რაღაცას შეგვიძლია დავწეროთ, მაგრამ მაგის აუცილებლობა არ არის. შეგვიძლია დავტოვოთ ის დიფოლტ მნიშვნელობები, რაც მასივის შიგნით ელემენტებს ენიჭება. ეს არის იდეაში ერთი შეკითხვის სტრუქტურა და ეს ინფორმაცია რაც შეკითხვაზე გვჭირდება. და იგივე იქნება ზუსტად დანარჩენ შეკითხვებზეც, ხო? ანუ იმ ცალი მასივების ნაცვლად გვექნება ესეთი რაღაც. კაი, ეხა ის გადავჩენია, რომ აი ეს მასივი გადმოვიტანოთ აქეთ, რომ ვიზუალურად აი, ხელით რაც ვიწერია ტექსტები, არც და უნდა გვეწეროს იდეაში ხელით რა, ყველაფერი უნდა მოდიოდეს აი ამ მასივიდან. კაი, ახლა მითხარი თქვენ მე, როგორ გამოვაჩინო აქ შეკითხვის სათაური. ეს რა არის აი question სლადი ამის მნიშვნელობა რა იქნება პირველ გაშვებაზე, როცა ეს ციკლი პირველად შესრულდება. აი ამ სლადის მნიშვნელობა მაინტერესებს. აი აქ აი აქედა რომელი მასივის ციკლი წერია აი ამ მასივის, ხო? მნიშვნელობა რაც არის ამ მასივში რა ელემენტები არის? ანუ აი ესე შევხედოთ რა. ესე არ შევხედოთ რა ეს არის. კიდე დაგემარა ეს. რა დავიბანე? აი ესე და წერი კესები იქნება. აი დაგეკითხა. კაი, მოკლედ ამ მასივში არის, ესე იგი, ერთი ეს ელემენტი. მეორე ეს ელემენტი და მესამე აი ეს, ხო? სამი ეს ამ ელემენტიანი მასივია. ანუ ეს question-ი თავიდან იქნება აი ეს მასივი რაც არის აქ. შესაბამისად, ამ მასივიდან სათაური რო ავიღო, უნდა ავიღო აი ამ key-ის ინდექსის მიხედვით, ხო? ანუ key ამ შემთხვევაში ამ ელემენტის არის title. ანუ აქ უნდა დავწერო პირდაპირ question title. კი ბატონო, ნახოთ. ანუ სათაურები სწორად წამოვიდა. ეხა გვინდა რომ ამ შეკითხვის ქვემოთ ჩანდეს ამ შეკითხვის შესაბამისი სავარაუდო პასუხები. ანუ სავარაუდო პასუხები ეხა არის მასივი ჩვენ შემთხვევაში, შესაბამისად მასივის ელემენტები რო დინამიურად გამოვაჩინოთ, აკაც ციკლი გვინდა, ანუ მეორე ციკლი გვექნება ციკლის შიგნით. ოღონ ამ შემთხვევაში იქნება უკვე აი ამ ელემენტის ციკლი, ხო? Options ინდექსით უნდა ავიღოთ ეს ხორიჩ. ეს, ნუ აკაც
რა სახელითაც გინდა შევქმნით სულაც, არანაირი შეზღუდვა არ გვაქვს, ნუ დავაკავოთ option მაგალითად. აკაც აქ დავხუროთ ჩვენი forage root-ი და შიგნით გვინდა მხოლოდ ერთი სავარაუდო პასუხის HTML. დანარჩენი დინამიურად დაგენერირდება. ფაქტობრივად იმდენჯერ გამეორდება ეს, რამდენი სავარაუდო პასუხიც იქნება, ხო? სათითა 4 ხელით ჩამოწერა ყველა სავარაუდო პასუხი საკავშირდება. მეც ეს ცოტა შევწიოთ შიგნით. და ეს ტექსტიც ხელით აღარ უნდა გვეწეროს და აქ უნდა გვეწეროს, ესე იგი რა, ანუ აი ამ option ცვლადიდან ეს option-ი იქნება, აი ეს ელემენტები ახლა გაგახსენებთ, ეს, მე ეს, მე ეს, ეს, როცა gare ციკლი, აი ეს ციკლი ჯერ გაჩერებულია პირველ კითხვაზე. ხო, როცა აი აქ ესე იგი question-ი არის ეს მასივი, პირველი მასივი, მაშინ აქ ამ ცვლადში, ესე ვთქვათ, გაერთიანდება აი ეს ელემენტები. თანმიმდევრობით, რა თქმა უნდა. ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია option ცვლადის მნიშვნელობა გამოვიტანოთ. ნუ ტექსტები ერთი და იგივე წერია ყველა კითხვის გამოთ, ამიტომ შეგვიძლია ჩავშალოთ, რომ ეს კოდი მუშაობს. ო, submit-ის ღილა კი ვაპირებ ბოლოში. ჩავამოტოთ ეს მომდე. კოდი. ჩერტი დავიოთ H 4 გამოვიდეთ. კაი. მაინტერესებს ახლა მე რამდენად გასაგებია ეს ნაწილი, ანუ დავხვდეთ რატო ვიწერია აქ option. მოდი რომ არის ყველა კი, მივალთ მანამდე. ახლა ერთი საჩვენო შეგვიძლია აქ რომ მოვნი ლეიბლი დავუკეთოთ. აი ხო დავალება. აი დავალება. ჯერ ეგეთ მარტი გარეთ. ეს ხო დავუკეთოთ. ეს რაღაცა და აქ რო დავაწებით. Ну. ყველას მომიშნა შეგვიძლია, ხო? აცალ. აი, ერთი და იგივე. აი ხა, შემდეგი ჩვენი ამოცანა არის, რომ აი ამ radio button-ებს კონდეს ერთი და იგივე სახელი. ოღონდ ერთი და იგივე სახელი უნდა კონდეს, მხოლოდ აი შეკითხვის ასე ვთქვათ ჭრილში რა, ანუ აქ მონიშნულიაც არის, აქ 4-ის ერთ და იგივე სახელი უნდა კონდეს, მაგრამ აქ განსხვავებული. იმიტომ რომ აქ რომ მომნიშნავ, მე ამან არ უნდა შეცვალოს ეს პასუხი. ანუ ხო, ინდე ასე იგი, აი აქ name-ად, name ატრიბუტის მნიშვნელობად უნდა გამოვიყენოთ ისეთი მნიშვნელობა, რაც უნიკალური არის შეკითხვისთვის. კონკრეტული შეკითხვისთვის არის უნიკალური. ეგეთი მნიშვნელობა ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ამ შეკითხვის ინდექსი. ამიტომ ესე იგი აი აქ გვჭირდება შეკითხვის ინდექსი, რომელიც უნდა ავიღოთ როგორ question. Question-დან ვერ ავიღოთ, ერთად. როგორ ავიღოთ question? აქ უნდა იყოს სადღაც, ანუ არ გვიწერია ჯერ ერთ ცვლადი, უნდა დავამატოთ. მე გითხარით რომ აქ როცა მასივის ციკლს ვაკეთებთ, აა count-თან. როცა მასივის ციკლს ვაკეთებთ, აა აქ მოგდის ესე იგი მასივის ელემენტები, აა შეგვიძლია ესეთი რაღაცა დავწეროთ თქო, მაგალითად აა question index. დავაკეთოთ ან key index დავაკეთოთ. ანუ ამ შემთხვევაში ეს ისევის დარჩება, რაც იყო, ანუ მასივის ელემენტები. და ეს იქნება ამ მასივის ინდექსი. ზუსტად ისაა ჩვენ მინდა.
ანუ აქ უბრალოდ დავწეროთ ასევე შემდეგ. მოდი აი ამ მოკლე სინტაქს გამოვიყენებთ, როცა გაიწერა. როცა ესეც წინა ლექციაზე გავიარეთ, მეგონი, როცა უბრალოდ დაბეჭდა გვინდა ცვლადის, ესეც სინტაქსი შეგვიძლია გამოვიყენოთ. ანუ request-ის როცა ვიყენებთ აი PHP tag-ებს, პაკეტებს იგივე ზუსტად. მე რადგან შეიძლება იგივე აღვიქოს. ეხლა წესით ეგეთი პრობლემა აღარ უნდა გქონდეს. ანუ აქ მხოლოდ ერთს ვირჩევთ, როგორც გვინდა, მაგრამ აქ თუ მოვნიშნავთ, იმას აღარ ეხება, ხო? იმიტომ რომ აქეთ უკვე ამ ოთხ ცალს უკვე სხვა name ატრიბუტი აქვს. აქაც იგივე ვარიანტია. ანუ ამის source-ი რომ ნახოთ და source-ად შევხედოთ ხოლმე რა გენერირდება, რომ გავიგოთ. აი ნახე, აქ ესე იგი ოთხ ცალ inputs აქ value, ფორმალურად name-ი ოთხივეს აქ 0, ანუ ეს არის პირველ შეკითხვის ინდექსი და აქეთ უკვე ოთხივეს აქ 1-იანი. აქეთ 2-იანი და ესე ერთით გაიზრდება რა, რასაც ინდექსად გამოვიყენებთ იმ შეკითხვისთვის. კაი, ეხლა შემდეგი ამოცანა რაც გვაქვს აქ დასამატებელი არის ის, რომ სწორად გაიგზავნოს სერვერზე რომელი სავარაუდო პასუხი აირჩია მომხმარებელმა. აქ ეხლა ვნახულობთ, რომ value ყველა სავარაუდო პასუხის არის 1-იანი, ხო, რაც არ უნდა აირჩიოს. აქ რომელი სავარაუდო პასუხიც არ უნდა აირჩიოს სერვერზე, მაინც 1-იანი გაიგზავნება, იმიტომ რომ ყველა სავარაუდო პასუხის value-თა 1-იანი. ამიტომ აქ გვინდა ეხლა უკვე ისეთი მნიშვნელობა, რომელიც სავარაუდო პასუხისთვის არის უნიკალური. ხო, ამ შემთხვევაში ოფშენების ინდექსი იქნება, ანუ ეს ისე გვჭირდება. ო ინდექსი დავაკვათ, მოდი. და აქ გვექნება. აქ გვექნება ო ინდექსი. ეს რაღაცა იქნება. ლაბელს რაღაცა. როგორ? ეს HTML-ის ასე ვთქვათ, ეს არის HTML tag-ი არის, რომელიც არა, ანუ აი როცა input-ის დავშოთ სახელი როცა გინდა რომ გამოაჩინო რა input-ის რა ვისი ინფუტი არის ასე რომ ვთქვათ რა. ანუ ამ შემთხვევაში იმ ფუნქციონალს ამატებს, რომ შეგვიძლია პირდაპირ აქ დავაჭიროთ ხელი, არა მით თვითონ ტექსტზე რომ დააჭირო, იმნიშნება მთლიანად რა. ანუ ეს ტექსტი, ანუ ლეიბლი ეუბნება ასე რომ ვთქვათ ბრაუზერს, რომ ეს ტექსტი ეკუთვნის აი ამ ინფუტს, რა ინფუტს აღწერს. და შესაბამისად ესეთ ფუნქციონალს ამატებს, რომ როცა აქ დააწები, ეს შედეგებთან იმნიშნება. ანუ აი ეს ინფუტი და თვითონ ეს ტექსტი, რაც გვერდზე უწერია, არის აი ამ ლეიბლის შიგნით ჩასმული. კარგი. მოდი ვარაუდო პასუხებიც შეგვიძლია უკვე დავთავოთ. მეცებში მალე გავიარეთ ეს და აქედან ახლა იდეაში უკვე წესით უნდა იგზავნებოდეს ეს ინფორმაცია, რომ შეგვეძლოს ესე იგი დავთვალოთ სერვერიდან რამდენი სწორი პასუხი აირჩიეთ. აქ გადავაკეთოთ, მოდი ამ შემთხვევაში აქ იწერება სწორი პასუხის ინდექსი, ხო? აი მაგალითად თუ პირველი პასუხი არის სწორი, აქ უნდა გვეწეროს 0-იანი. თუ ბოლო პასუხია სწორი, ან მეოთხე 3-იანი. თუ დავუშვათ მეორეა სწორედ 1-იანი. ანუ აი ამ აქედან რომელია სწორი იმის იმ ელემენტის ინდექსი. და აქ გვინდა ერთი ფაილი კიდე, აი ეს submit.php სადაც ფორმის დატა იგზავნება. ან თუნდაც იგივე ფაილში შეიძლება გაკეთება, გაიცხო ფაილში გავაკეთოთ. submit.php აქაც უნდა შემოვიტანოთ ეს ჩვენი quiz მასივი, იმიტომ რომ იმ გამოგზავნილი ინფორმაციის მიხედვით მე ამ მასივში უნდა ვიმუშაოთ.
ხო, ანუ ეს უნდა ავიღოთ, რომელია სწორი პასუხი, რომ ავიღოთ. ამიტომ input easy PHP დაგჭირდება. აი და მოდი ესეც რაღაც გავაკეთოთ, ჯერ ვნახოთ რა ინფორმაცია მოგვდის საერთოდ ფორმიდან. ესე იგი, აქ პირველში არის პირველი სწორი პასუხი. მოდი თანმიმდევრობით გავაკეთოთ მეორეში მეორე სწორი პასუხი იყოს და მესამეში მესამე. ანუ აქ ავირჩიოთ სწორი პასუხი და უშვათ. აქ არასწორი და აქაც არასწორი. ანუ რა არის ხა ეს მასივი? ეს გვეუბნება რომ პირველი შეკითხვისთვის, ანუ სადაც შეკითხვის ინდექსი იყო 0-იანი, ჩვენ ავირჩიეთ პირველი სავარაუდო პასუხი, მეორე შეკითხვისთვის, სადაც შეკითხვის ინდექსი იყო 3. ხო, სადაც შეკითხვის ინდექსი იყო 1-იანი, ჩვენ ავირჩიეთ ბოლო სავარაუდო პასუხი, ანუ მე-4 და მე-3 კითხვისთვის მეორე სავარაუდო პასუხი. ანუ გვაქვს ესე იგი შეკითხვის ნომერიც და გვაქვს ამ შეკითხვაზე რომელი სავარაუდო პასუხი ავირჩიეთ მაგის რიცხვიც. ეხლა ამ მასივის მიხედვით ჩვენი ამოცანა უკვე მივიდა იქამდე, რომ აი ამ მასივის მიხედვით უნდა დავთვალოთ, ანუ შევადაროთ აი ეს ციფრები, ესე იგი აი ამ მასივს, ხო? რამდენი ემთხვევა, ესე იგი რამდენი აი მარჯვენა მხარეს რა ციფრი წერია, რამდენი ეს ციფრი ემთხვევა აი ამ ციფრებს, რაც აქ არის ჩაწერილი. ხო, ესე იგი, რახან ეს თვითონ ეს მასივი დინამიურია და არ ვიცით აქ რამდენი ელემენტი იქნება, ყველა ვარიანტი გვჭირდება რომელიმე ციკლის გამოყენება. მოდი ახლა დავწეროთ აი ესეთ რაღაცა დავაკვირდით for each. პირდაპირ post massive ციკლი დავწეროთ. დავუშვათ რაღაც items body იყოს. დავწეროთ item-ი, ანუ ეს არის მარცხენა მხარეს არის ესენი, ესე იგი აი აქ რაც არის. ეს არის question indexi, ანუ ინდექსი დავაკვირდოთ და ეს არის ინდექსი. ო, ანუ აქ გვაქვს ესე იგი სავარაუდო შეკითხვის ინდექსები, აქ გვაქვს ამ შეკითხვაზე არჩეული სავარაუდო პასუხის ინდექსები. და იგივე ასეთ საღელები დავაკვირდით, რომ მერე შეგვიძლია გავიგოთ რომელი ცვლადი რისთვის არის. აი, და აქ მოდი გარეთ შევქნი რაღაც ცვლადს, დავუშვათ points დავაკვათ, რომელიც თავიდან იქნება 0-ის ტოლი. და ეს points ცვლადი გავზარდოთ 1-ით ყოველ ჯერზე, როცა აი ეს ესე იგი ცვლადი დაემთხვევა აქ აი ამ მნიშვნელობას, შესაბამის ინდექსს დაემთხვევა. ეს როგორც გითხარით არის შეკითხვის ინდექსი და ამ ციკლის შიგნით, ესე იგი ჩვენ უნდა გვეწეროს ასეთი ლოგიკა. ამ შეკითხვის ინდექსის მიხედვით ქვიზ მასივიდან ამოვიღოთ შესაბამისი ელემენტი, ანუ ესე იგი მეიმდენე შეკითხვა რა მნიშვნელობაც აქვს აი ამ ინდექსს, ხო? ინდექსს დამოვარჩიოთ შეკითხვა, გავიგოთ ესე იგი იმის correct option element-ის მნიშვნელობა და შევადაროთ აი ამ ცვლადს. ანუ ძალიან მარტივი რაღაცა კეთდება ეხლა აქ. იცი რა, ცოტა ჩაიხლართ და ერთ შეხედვით, მაგრამ ძალიან ძალიან მარტივი რაღაცა კეთდება. ანუ უნდა გვეწეროს ერთი პირობა უბრალოდ if აი ეს quiz-ი, ხო? აი ამ quiz-ია საუბარი. ამ quiz-დან ესე იგი უნდა ამოვიღოთ ქუ ინდექსის მიხედვით ელემენტი, ხო? აქედან, ესე იგი, ეს მოგცემს აი ამ მასივს დავუშვათ პირველ შესრულებაზე. ამ მასივიდან რო გავიგოთ სავარაუდო პასუხი რომელია კონკრეტულ ამ შეკითხვაზე სწორი, უნდა ამოვარჩიოთ აი ეს correct options. Options-ზე რატო option.
correct option-ი და ეს ანუ ეს უკვე დააბრუნებს კონკრეტულად ციფრს, ხო? ან ამას, ან ამას, ან ამას. ეს უნდა შევადაროთ იქ იმას, რაც მოგვდის მომხმარებლიდან. ანუ აი ამ O ინდექსს, მარჯვენა მხარეს. ეგრეთ წერი. თუ ესენი ერთმანეთს ემთხვევა, ესე იგი მომხმარებელმა სწორად უპასუხა ამ შეკითხვას და ეს პოინტს ვადი უნდა გავზარდოთ ერთით. ბოლოს უბრალოდ წავწეროთ რაღაცა თქვენ დააგროვეთ რაღაცა კლუბი, კონკრეტული პოინტი. აი ეს არის მთელი ამ კითხვების დათვლის ლოგიკა. მოდი ნახოთ სწორად მუშაობს თუ არა. ამ შეცდომა გაიპაროს ამ დაპარაში. აქ არის პირველი სწორი, აქ არის მეორე სწორი, აქ არის მესამე სწორი. ოპა. მეორე ხაზზე გვაქვს შეცდომა, რა შეცდომა გვაქვს მეორე ხაზზე? Undefined. The correct option. Ah, ეს ფაილი არ დავასეირე, რა დავაკეთე. კი ბატონო, გვაქვს 3 სწორი პასუხი. აქ დავუშვათ, ახლა არასწორია ვირჩიოთ, აქაც არასწორია ვირჩიოთ, ახლა უნდა გქონდეს 1. აქ სწორია ვირჩიოთ, აქ ისევ არასწორი, უნდა გქონდეს 2. მოტივია ძან. იდეაში, ანუ აი აქ ესე ყველაზე ესეთი რაც უნდა ვიცოდეთ, ხო? სუსტი წერტილი რაც არის და რის გამო შეიძლება ვერ გავიგოთ. ანუ რა სტრუქტურა აქვს აი ამ მასივს, ანუ იმ ინფორმაციას, რაც ფორმიდან იგზავნება. ანუ აი ამ მასივის სტრუქტურას თუ კარგად გავიაზრებთ, რა ტიპის დატა ვერც პრო გასაგები გახდება, მე აქ რა ვიწერი. იმიტომ რომ აქ რეალურად ძალიან მარტივი რაღაც წერი. ეს რატო წერია? ეგ გამომდინარეობს აი ამ მასივის სტრუქტურიდან. ანუ ეს არის ესე იგი შეკითხვის ინდექსები, არცხენა მხარეს არის შეკითხვის ინდექსები. ანუ ყველა აქ ფაქტორად ყველა შეკითხვა იქნება, რაც მოხმარებელთან იყო გამოტანილი და მარჯვენა მხარეს, ანუ value-ს, ესე იგი მნიშვნელობად არის ამ შეკითხვაზე არჩეული სავარაუდო პასუხის ინდექსი. ანუ აქეთაც და აქეთაც არის ინდექსები. მასივში რაღაც ელემენტი გვაქვს, იმ ელემენტის ინდექსებია. ანუ ხო, ეგ კი. კი. მაგრამ ეხა გვინდა მაგის ქართულები ჩვენს. მაგის ქართულისნება არ ვენდოთ პოსტმასივს რო შეინტერნეტი არ ფიქრო. რეალურ აპლიკაციაში რა თქმა უნდა ჯობია ეგეც გაითვალოს. კი ბატონო, აი ეს მასივი ვიცით რო მოდი ამას გადმოვიტანოთ. რა ქვია დავწეროთ. ანუ ეს პოსტ მასივი ვიცით რომ არის ესეთი რაღაცა. თავზე დავაწეროთ. ანუ Q ინდექსი არის აი SN-ი, ხო? ეს მნიშვნელობები იქნება და O ინდექსები იქნება აი ეს მნიშვნელობები მარჯვენა მხარეს. და აქ ვიწერია ესეთი რაღაცა, რომ პირდაპირ ესე იგი ციკლის გარეშე, ანუ ესეთ რაღაც წარმოიდგენთ, ანუ როცა აი ეს ციკლი პირველად გაეშვება, სუს პირველად. ეს იქნება აი აქ ამ ცვლადებში ჩაჯდება აი ეს მნიშვნელობები, ხო? ანუ Q ინდექსი იქნება 0 და O ინდექსი იქნება 0. პირველი მასივის, ასე ვთქვათ, ინდექსი და value იქნება. ანუ პირველად გაშვების დროს, აი ამ ციკლის პირველად გაშვების დროს, მე მინდა პირველი შეკითხვის სავარაუდო პასუხის მნიშვნელობა, ანუ აი ამ ელემენტის მნიშვნელობა მინდა.
ანუ ესე იგი აქ უკვე ჩვენი ამოცანა დავიდა იმაზე რომ ქვიზ მასივიდან პირველი ან ნოლიანი ინდექსით ამოვარჩიო ელემენტი და გავიგო იმის correct option-ის მნიშვნელობა. ანუ აი ეს რაღაც რა, რაც აქ ვიწერი. და ეს თუ ვიცი უკვე ერთადერთი რაღა დაგჩენია რომ შევადაროთ აი ამ მნიშვნელობას. თუ ემთხება, ესე იგი სწორებას ხი აღვრჩევ ამხმარებას. ეს ხო, რავი, ძალიან მაგარი იქნება თუ ამას მიხვდებით კარგად და გაიაზრებთ რატო წერია და ამიტომ დავალება გექნებათ ამ ქვიზის რაღაცნაირად გადაკეთება, ისე რომ მაგის კარგად გაგება და გჭირდებათ სხვანაირად ვერ გადააკეთებთ. უბრალოდ რა დავალება იქნება, ეგ არ ვიცი ჯერ, მაგრამ რამე საინტერესოს მოვიფიქრე. მაგალითად რო იყოს რამდენიმე სწორი პასუხი სარჩევა, ეს ძალიან გაარჩევს. კაი, მოკლედ რამე ცოტა მასიური მოგვა დავფიქრეთ, მონაცემები რა მასიური ჩავდოთ. პირდაპირ ესეთი მასივი ხა ესეთი სტრუქტურით კონკრეტულად ესე არ მომიტანია შემთხვევით, ან ბაზიდან რომ მოგაქ ინფორმაცია, საბოლოოდ ძალიან დიდი ალბათობით ესეთი სტრუქტურა ექნება, ანუ მხოლოდ იდეაში ჩვენ რომ ხა ეს კოდი ავდგეთ და ბაზის წამოღებაზე გადავაკეთოთ, ისე რომ ბაზიდან მოქონდეს, ხო? აი ამის შეცვლა საერთოდ არ მოგვიწევს და არც ამის შეცვლა არ მოგვიწევს. უბრალოდ აი ეს ქვიზ ცვლადი რაღაც სხვა იმიდან მოვა რა, სხვა ინფორმაცია, სხვა წყაროდან მოვა. ეს ორი ფაილი, ანუ ეს ნაწილი და ეს ნაწილი დარჩება იგივე ზუსტად. შეიძლება მხოლოდ აი ეს, საიდანაც ინფორმაცია მოდის, ხო? ანუ ამ ეს სტრუქტურა ესეთია რა. ასე ვთქვათ, მეტნაკლებად უფრო სწორია. თო ეს სხვანაირადაც უფრო ცოტა სხვანაირადაც შეიძლება და ამის აწყობა ალბათ. აი, ძალიან კაია რომ მოვასწარით. ამის პოლემდე გავა. ხო, რა ეგრე ვქნათ მაშინ. ეს გაარჩიეთ კარგად და დავალებაც ამ რაღაცა ამის გასი იქნება. კაი, შეკითხები რა გაქვთ ხა? რასაც რაც ეხა შეგვიძლია უცხოდ გავიაროთ.